დილა მშვიდობისა ჩვენ აქ ვართ Pirveli საქმიან დილას ვიწყებთ ბიზნეს მედიას გუნდი ყველას ბარაქიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ივლისში საქართველოში 1,100,000 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. ეს გასული წლის მაჩვენებელს 5.8%-ით აღემატება. 2019 წლის 7 თვეში საქართველოდან მსოფლიოს 47 ქვეყანაში 47,200,000 ბოთლამდე ღვინოა ექსპორტირებული. ეს 2018 წლის ამავე მაჩვენებელს 4%-ით აღემატება. აღმოსავლეთ-დასავლეთ საქართველოს დამაკავშირებელი სარკინიგზო გვირაბის მშენებლობაზე დასაქმებული მუშები გაფიცულები არიან. საქართველოს რკინიგზა კი განცხადებას ავრცელებს და დასაქმებულთა ნაწილის მოთხოვნას ხელფასის 50%-ით მატების თაობაზე არარეალისტურს და პოპულისტურსაც უწოდებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ თითოეულმა რკინიგზელმა ზედმიწევნით კარგად იცის კომპანიის ფინანსური მდგომარეობა და ამბობენ, რომ სიმართლეს არ შეესაბამება ის განცხადება, თითქოს 4,800 რკინიგზელი გაფიცვისთვის ემზადება. სემეკის და იუსტიციის სახლის ერთობლივ პროექტში დამატებითი კომუნალური მომსახურების პარკებში 18 კომპანია ჩაერთა. დაზარალებული 169 პირი და დაუბრუნებელი 12 მილიონ ლარამდე ეს არის მიკროკრედიტის მფლობელების სწორედ აი ამ ოდენობის თანხის გაფრანგვას ედავებიან. გამოძიება მიიჩნევს, რომ საფინანსო ორგანიზაციის ხელმძღვანელთა მიერ კომპანიის და მათ ფაქტობრივ საკუთრებაში მყოფი ქონების ფიქტიური გადაფორმებები მოხდა, რათა ის უზრუნველყოფად არ ყოფილიყო გამოყენებული. როიტერსის ინფორმაციით, პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მიერ ჩინეთისთვის ახალი სავაჭრო ტარიფების შემოღების ფონზე მსოფლიო ბირჟებზე ნავთობზე ფასი ეცემა. შეერთებულ შტატებში უმუშევრობა ბოლო 50 წლის განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე დაბალ ნიშნულზეა, ეს დაახლოებით 3.7%-ია. ბოლივარი, ვენესუელური ეროვნული ვალუტა, ერთ კვირაში 29 ივლისიდან 4 აგვისტომდე დოლართან მიმართებით 35%-ით გაუფასურდა. $1 ფასი ამ შუალედში 8,827-დან 11,894 ბოლივარამდე გაიზარდა და წლის დასაწყისიდან გაუფასურების ტემპი 1767%-ს აჭარბებს თუ მიაღწია უკვე. რაღა აზრი აქვს აჭარბებს თუ მიაღწია. კაი გამარჯობა ყველას, ვაგრძელებთ და უბერავთ ჩვენს ბიზნეს გადაცემებს და ვცდილობთ არ დავაკლოთ ტონუსი ეკონომიკას, რომელიც საჭიროა რომ მუდმივად იყოს ფორმაში და ხასიათზეც. სხვანაირად წარმოუდგენელია არსებობდეს განვითარების წინაპირობები. დიახ, სწორედ განვითარებისა, რომელიც ტემპთან ერთად ყველაზე მეტად გვაკლია. განვითარების დამხურჭებას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, მათი უდიდესი ნაწილი სრულიად სუბიექტურია და გადაწყვეტილების მიღებთა კომპეტენციაზე გადის, ხოლო ნაწილი ობიექტურიც, რომელიც ჩვენს კონტროლს გარეთ არსებული თემები და დეტალებია, ან საგარეო ფაქტორებიც, რომელზეც ზუსტად ისე ვირხევით, როგორც ნებისმიერი შიგნით, ჩვენს ეკონომიკაში მიღებული მსხვილი გადაწყვეტილების ფონზე ან ნებისმიერი ნაწილობისას. თემებს ამას მოგესალმებით და სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენი მწუხრით და ერთგვარი შიშებით მოსალოდნელ სტატისტიკაზე, განსაკუთრებით ტურიზმსა და ღვინის ექსპორტზე, სწორედ ამ მიმართულებაზე იყო დარტყმით მთავარი ეპიცენტრი, რომელიც საკმარისად აისახა ეკონომიკაზე 20 ივნისის შემდეგ. ფაქტია, რომ წინასწარი სტატისტიკური მონაცემები მაინც დამაიმედებელი გადასტურდა. და მიუხედავად ზრდის გარკვეული შენელებისა, ბაზარმა და ეკონომიკამ ორი ყველაზე რისკიანი ინდუსტრიიდან ცალსახად ზრდის მიმდინარე სტატისტიკა და პროგნოზები მოგცა გუშინ, ეს ოფიციალურად და არა რომელიმე კვლევითი ცენტრისგან ან წინასწარი პროგნოზების. აბსოლუტურად ზუსტი ფორმულირება, ანა, ვადასტურებ, რომ არის საუბარი საერთო ტრენდზე ზრდისა, თუმცა ზრდის ტემპი რომ არის შემცირებული და შესაბამისად არის გარკვეული კორექციები გაკეთებული მათ შორის ექსპორტის მიმართულებითაც და ტურიზმის მიმართულებითაც ეს ფაქტია და მოდი დავდოთ სრული და ობიექტური სურათი, რახან ამ ბოლო დროს გამეცადინებული ვარ და ბოდიშებით და მადლობებით დაწყებით, რომელიც მე პირადად ვერ გამიგია წერილია თუ სიხარულია, მე დავიწყებ ღვინით. ამ დილა უთენია და ღვინის საინტერესო სტატისტიკით, ვიდრე ამ სტუდიაში შედარებით მოგვიანებით ლევან მეხუძლად შემოგვიერთდება, ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბოლო დეტალებს გვეტყვის.
ღვინის ექსპორტთან და მიმდინარე ტენდენციებთან დაკავშირებით. მას ასე ღვინის ექსპორტი არის გაზრდილი 4%-ით, ხოლო ინდუსტრიიდან საერთო შემოსავლები 6%-იანი ნამატია. ეს არის ის რეალობა, რაც ჩვენ გვაქვს მიმდინარე 7 თვეში. მოდით შევხედოთ უფრო კონკრეტულ სტატისტიკას და კონკრეტულად ექსპორტი ქართული ღვინის რომელ სტრატეგიულ ბაზრებზეა გაზრდა. მაგალითად, შეერთებული შტატები ყველაზე მსხვილ ზრდას აჩვენებს 60%-იანს, მას დიდი ბრიტანეთი მოჰყვება 39% ზრდით, ჩინეთში 21%-იანი ზრდა ჰქონდა და პოლონეთში 19%-იანი. ზრდა აღსანიშნავია მაგალითად ისეთ ქვეყნებში, როგორც არის საფრანგეთი, სადაც 153%-ით გაიზარდა ქართული ღვინის გატანა, ლიეტუვაში 41%-ით, მონღოლეთში 35%-ით და ბელარუსში 19%-ით, ისრაელში კი ზრდა შეადგინა 51%. ამ სიას უკლების მიხედვით ჩავყვებით, შემდეგი მოდის გერმანია 12%-ით, ესტონეთი 9%-ით, მოლდოვა რუსეთი 2%-ით, მოლდოვა 4%-ით და ნიდერლანდები 42%-ით. ჩეხეთის შემთხვევაში ზრდა იყო 42%-იანი, შვედეთის შემთხვევაში 1724%-იანი და ბულგარეთის შემთხვევაში 25%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ექსპორტიორი ქვეყნების ათეული კი უცვლელად რუსეთის ლიდერობით არის ამჯერადაც წარმოდგენილი. რუსეთი პირველია, მას უკრაინა მოჰყვება, შემდეგი არის ჩინეთი, პოლონეთი, ყაზახეთი, ბელარუსი, ლატვია, შეერთებული შტატები, ლიეტუვა და ესტონეთი. მოკლედ, 7 თვის მონაცემებით სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი 253 კომპანიამ განახორციელა საქართველოდან და მსოფლიოს 18 ქვეყანაში ექსპორტირებული არის 14,5 მილიონი ბოთლი ბრენდი, რაც 46%-ით მეტია თუ 2018 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელს ავიღებთ და შევადარებთ. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა 31,5 მილიონი დოლარი შეადგინა, აქ ზრდა, ანუ თანხაში ზრდა უკვე ამჯერად იყო 57%. 24 ქვეყანაში ექსპორტირებული არის ჯამში 306,200 ბოთლი ჭაჭა და ექსპორტის ზრდა იყო 40%-იანი. ჭაჭის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა კი 810,200 დოლარი დააფიქსირა და ზრდა 27%-იანი იყო თანხაში გამოხატული, რა თქმა უნდა. მოდი ახლა გადავხედოთ დაპირებულ მთელ სურათს, ანუ სად არის ნეგატიური მხარეები, ცალსახად პოზიტიური სტატისტიკისა. მიმდინარე წლის ივლისში საქართველოდან რუსეთში ექსპორტირებული ღვინის საერთო მოცულობა არის შემცირებული. კერძოდ, ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით გასულ თვეს რუსეთში ექსპორტზე 3,550,000 ბოთლი ღვინო გავიდა. 3,5 ბოთლი, წარმოვიდგინოთ ეს სიტუაცია, მაგრამ უნდა ხედავდეთ სრულ სურათს, რომ წლის ანალოგიურ მაჩვენებელს ეს ყველაფერი და ეს მოცულობა თითქმის 22%-ით ჩამორჩება. კერძოდ 2018 წლის ივლისში რუსეთში ექსპორტზე შარშან 4,5 მილიონი ბოთლი გავიდა. წლის 7 თვეში კი რუსეთთან ექსპორტის კუთხით ზრდა მაინც ფიქსირდება. კერძოდ იანვარ-ივლისში რუსეთში ექსპორტზე 29 მილიონ ბოთლზე მეტი არის გადაზიდული, რაც 2018 წლის მონაცემს საერთო ჯამში 7 თვეს თუ დავადარებთ, მეგობრებო, აღემატება 2%-ით და ამასთან რუსეთი კვლავ ნომერ პირველი საექსპორტო ბაზარია ქართული ღვინისთვის და შეგახსენებთ, რომ ქართული ღვინის რუსეთში ექსპორტისთვის შესაძლო აკრძალვაზე ინფორმაცია რუსულმა როსპოტრებნაძორმა ეს ვერ ვისწავლე ვერაფრით, ეს წარმოუდგენელი დასახელებაა, რაღაცა უნდა შეცვალონ ამათ. გაავრცელა და მაშინ ეს უწყება წერდა, რომ ბოლო წლებში რუსეთში საქართველოდან შეტანილი ღვინის ხარისხი გაუარესდა. ეს თუნდაც იყოს ბოლო. ცირედი ცვლილება ივლისის რეიტინგში, რომელიც ასე გამოიყურება და ისევ რეიტინგულად უნდა გაჩვენოთ მონაცემები. მოკლედ, ივლისში ყველაზე მეტი ბოთლი ღვინო რუსეთის ბაზარზეა გასული, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემზე არის 21,8%-ით ნაკლები და ამ კლების მიუხედავად მაინც ლიდერობას ინარჩუნებს. გარდა ამისა, გასული წლის ივლისთან შედარებით ღვინის საექსპორტო ათეულში მცირედი კორექტირება მაინც და ათეულში შეერთებულმა შტატებმა და მონღოლეთმა პოზიციები დათმეს. შტატები ამ ჩამონათვალში ახლა უკვე მე-12 ადგილზეა და მონღოლეთი მე-15 ადგილზეა გადანაცვლებული. მათ ადგილას 2019 წლის ივნისში ათეულში მოლდოვეთმა მე-9 ადგილზე და იაპონიამ მე-10 ადგილზე შეავსეს პოზიციები. ივლისში ქართული ღვინის საექსპორტო ბაზრების ათეული ჯამურად ასეთ სურათს გვაძლევს. ლიდერი რუსეთია 3,5 მილიონი ბოთლით, მას ბევრად ჩამორჩება მეორე ადგილზე მყოფი უკრაინა
1,140,816 ბოთლით, შემდეგი ჩინეთია, რომელიც მილიონსაც ვერ აღწევს, პოლონეთი, ყაზახეთი, ლატვია, ბელორუსია, ლიტვა, მოლდავეთი და იაპონია. ათეულს მოკლედ 41,906 ბოთლი ღვინით ასრულებს იაპონიის ბაზარი. ეს რაც ეხება ღვინოს და ეხლა კიდევ ერთი რეიტინგი ამჯერად ტურიზმზე ის აი ესე გამოიყურება შედარებით განახლებული მონაცემებით, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ შინაგან საქმეთა სამინისტროს მასალებზე დაყრდნობით მოამზადა დაინტერესებული პირებისთვის და სტატისტიკოსებისთვის. ემბარგოს მიუხედავად ივლისში საქართველოში უფრო მეტი უცხოელი ვიზიტორი არის შემოსული ვიდრე 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში. მთლიანობაში გასული თვის განმავლობაში საქართველოს საზღვარი თითქმის 1,100,000-მა ადამიანმა გადმოკვეთა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ გუშინ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ასევე ირკვევა, რომ ივლისში ქვეყანაში შემოსული რუსი ვიზიტორების რაოდენობა არის 6,4% შემცირებული. აზერბაიჯანთან დაკავშირებით არის ცალსახად ზრდა, თითქმის კი არა 13%-იანი, ახლა ნახავთ გრაფიკაზე. რუსეთი, როგორც მოგახსენეთ, ეს არის 159,000 ვიზიტორი და ეს არის 6,4%-იანი კლება. თურქეთი ასევე ზრდა არის, თითქმის 10%-იანი. მეზობელი სომხეთიდან 3%-ზე მეტი ტურისტი არის შემოსული. არარეზიდენტები, ანუ საუბარია საქართველოს ქართველები, მაგრამ არარეზიდენტები, ეს არის 40,000-ზე მეტი, 5%-ით მეტი ჩამოვიდნენ. უკრაინა 18%-იანი ზრდა გახლავთ, საუდის არაბეთი 42%-იანი, ისრაელი 15,9%, ირანი 60%-იანი ზრდა, ყაზახეთი ასევე ზრდა არის 28,9%-იანი. 2019 წლის 7 თვეში ვიზიტორების საერთო რაოდენობა თითქმის აღწევს 5 მილიონს, ეს არის 4,961,000, მაგრამ ჯამურად აქ ნამატი გვაქვს 7,8%, რაც ასევე რეკორდული მაჩვენებელია წინა წელთან შედარებით, რადგან საერთო ნამატი 7,8% საკმაოდ შთამბეჭდავად გამოიყურება. თუმცა მაინც უკვე უფრო მნიშვნელოვანია. რეალურად პროცენტულმა მაჩვენებელმა შეიძლება იკლოს ზრდის ნაწილში, მაგრამ რიცხვებით მივიღეთ მაინც უფრო მეტი. და შენს აპირებდი გიორგი მე მგონი გეთქვა, რომ მნიშვნელოვანია თანხა, რომელიც ამ ყველაფრიდან მივიღეთ, იმიტომ რომ არც პროცენტი და არც ადამიანების რაოდენობა ჩვენს თავარ მიზანს არ განსაზღვრავდა. და ეხლა უნდა დავითვალოთ, რამდენი იყო შემოსავალი ქვეყანაში ვიზიტორების მხრიდან. სურათი კი აი ასეთ ფონს გვაძლევს. 4,900,000 ადამიანი და საქართველოში, რომლებმაც 24 საათზე მეტი დრო გაატარეს, იყო 2,700,000 ვიზიტორი, ანუ ის ტურისტები 2,700,000 ადამიანი 24 საათზე მეტ ხანს გაჩერდა და ეს წინა წელთან შედარებით არის 8%-ით მეტი. საერთაშორისო კლასიფიკაციის მიხედვით ტურისტებად სწორედ ის ვიზიტორები ითვლებიან, ვინც ქვეყანაში ერთ დღეზე მეტი რჩებიან და ქვეყნის მომსახურების სექტორს, რესტორნებს, სასტუმროებს, რა ვიცი, სხვადასხვა მიმართულებით ქვეყანაში სხვადასხვა ინფრასტრუქტურას იყენებენ. ტურიზმის ადმინისტრაციამ შესაბამისად მათმა მონაცემებმა ასეთი სურათი მოგცა, რომ ტურისტებმა ქვეყანაში იანვარ-ივლისში $1,500,000 დახარჯეს და 2018 წელს თუ შევადარებთ ამ დანახარჯებს და არა ადამიანების რაოდენობას, დანახარჯიც არის 7%-ით გაზრდილი. შესაბამისად, ტურისტული ემბარგოს მიუხედავად, ტურიზმის სექტორის შემოსავლები მაინც მზარდ ტენდენციას აფიქსირებს ამ წლის პირველ ნახევარში და მოდით ახლა მოვუსმინოთ ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს პროგნოზებთან და რეალობასთან დაკავშირებით. ივლისში ჩვენი გათვლა მანამ სანამ ივნისის რეალობა დადგებოდა იყო, რომ ივლისი იქნებოდა რეკორდული მაჩვენებელი ჩვენი ქვეყნისთვის და ორი ციფრა, ასე ვთქვათ, ზრდის ტემპით, მიუხედავად ამისა და იქიდან გამომდინარე, რომ ნათელია, რომ ზრდის ტემპი შენელებულია, პოზიტიური მხარე არის ის, რომ ჩვენ ზრდაში ვართ, ჯამურად როგორც ინდუსტრია, ჩვენი, რა თქმა უნდა, მთავარი გამოწვევა იყო ის, რომ დაგვეძლია ქვეყნის უსაფრთხოების კითხვები და აქედან გამომდინარე განსაკუთრებული სამუშაო პროცესი, რომელიც ჩატარდა ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ზოგადად ყველა სახელმწიფო უწყების და ჩვენ ძალიან მადლობლები ვართ დიპლომატიური კორპუსის, ის იყო უმნიშვნელოვანესი, რომ ჩვენ ხაზი გაგვესვა, რომ საქართველოში არავითარი უსაფრთხოების კითხვის ნიშნები არ დგას.
მაგათ ამ თემას გაცემის ბოლოს აუცილებლად მიუბრუნდებით, სამწუხაროდ მარიამ ქრუიშვილი ჩვენთან ერთად არ იქნება მიუხედავად არსებული პირობისა, მაგრამ აი ეს იდეა მოიძებნა და მის სტუმართან ერთად გავშლით ამ სტატისტიკას, მის ვთქვათ ყველაზე საინტერესო აქცენტებს და ვისაუბრებთ იმ პოზიტივზე თუ ნეგატივზე, რაც ამ ტურისტული ემბარგოს ფონზე საქართველოში ტურისტულ სექტორს პირველი 7 თვის განმავლობაში თან ახლდა. იდეაში მთავარი რაც შეგვიძლია ჩვენ რეზუმირების სახით გავაკეთოთ, ვიდრე ჩვენი ანალიტიკოსები საბოლოოდ გადაამუშავებენ განახლებულ მონაცემებს, გახლავთ ის, რომ რუსეთის მიერ დაწესებული ავიაემბარგოს ხარჯზე და ამაზე გაცილებით მძიმე, როგორც გითხარით, გახლავთ მათ მიერ გაკეთებული პოლიტიკური განცხადებები. ფაქტია, ეს ორ ძირითად მიმართულებაზე აისახა ყველაზე დრამატულად, რაც მოსალოდნელი იყო, პირდაპირ აისახა ტურიზმზე და ირიბად ღვინის ინდუსტრიაზე 22%-იანი დანაკლისი, რაც ჩვენ ექსპორტიდან გამომდინარე გვაქვს რუსეთის ფედერაციაში გადაზიდული ღვინის რაოდენობის და მოცულობების მიხედვით, ამას ცალსახად ასევე ემატება რუსი ვიზიტორების კლება, თუმცა აქ არის უმნიშვნელოვანესი თემა ხაზგასასმელი, რომ საერთო ჯამში ზრდის ტენდენცია არის შენარჩუნებული, საქართველოს ეკონომიკა ინარჩუნებს იმ ზრდის ტენდენციებს, რომელიც აი ამ რთული ორთვიანი პერიოდის თავზე ყველანაირი სტატისტიკით არის გამოხატული. აქ ალბათ ლოგიკურად უნდა მომდინარეობდეს კითხვები ლარის კურსთან, სხვა თემებთან დაკავშირებით, რაზეც თავად საქართველოს მთავრობა აპელირებდა, როგორც მიზეზთა და მიზეზთა საფუძველი, თუმცა ამის დროც მოვა, ეხლა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ის ტენდენცია ზრდისა ეკონომიკამ შეინარჩუნოს და ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გაგრძელდეს შვიდ რეჟიმში და ასე ვთქვათ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ის არის, რომ ჩვენ რეალურად შევძლოთ განსაკუთრებით შავი ზღვისპირეთში იმ ადამიანებისთვის მხარდაჭერის აღმოჩენა, რომლებსაც აღნიშნული სეზონი უმეტესწილად სწორედ ესეთი ტურისტული ემბარგოს ფონზე ჩაუვარდათ. ამას რა დადებითი და უარყოფითი აქვს, ამაზე საუბარი ეხლა ზედმეტია, რადგან ადამიანებს აქვთ და ქონდათ კონკრეტული მოლოდინები შემოსავლებთან დაკავშირებით წლევანდელ სეზონზე და ფაქტია, რომ ისინი ძალიან მძიმე ვითარებაში აღმოჩნდებიან იმ პოლიტიკური გაუგებრობიდან გამომდინარე, რომელსაც ხელისუფლებამ სრულად გაუცვლელი დასაბამი მისცა ჯერ კიდევ ივნისის შუა რიცხვებში ერთი კონკრეტული ვიზიტის გამო. კაი, კიდევ ერთ პოზიტიურ დინამიკაზე მინდა ახლა გადავიდე. ეს ჯობს აშკარად, ვიდრე ის გაზეპირებული ამის ნარატივი, რომელიც ახლავს თან გავრილოს და ფოცხზე ფეხის დადგმას საქართველოს ხელისუფლების მიერ. პოზიტიური დინამიკა კი ესე გამოიყურება წლის პირველ ნახევარში საქართველოს სატრანსპორტო დერეფნით 18.200.000 ტონა ტვირთი არის გადაზიდული. ეს წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 0.2 ტონით აჭარბებს. ეკონომიკის სამინისტრო სტატისტიკას აქვეყნებს, სადაც საზღვაო ნავსადგურებში და საზღვაო ტერმინალებში გაზრდილი გადამუშავებული ტვირთების მოცულობას ადასტურებს და მან წლის პირველ 6 თვეში 8.100.000 ტონა შეადგინა, ნაცვლად გასული წლის 7.900.000-ისა. პორტებში ასევე გაზრდილია კონტეინერების მოცულობაც. საანგარიშო პერიოდში პორტებმა 894.000 ტეუზე მეტი კონტეინერი გადაამუშავეს, გასულ წელს კი ეს მაჩვენებელი 215.000 ტეუ, ანუ ერთეული გახდა. ამავე პერიოდში ფოთის პორტმა 4 მილიონი ტონა ტვირთი გადაამუშავა, ზრდა 900.000-ია. სუფსის საზღვაო ტერმინალმა 1.800.000 ტონა, ეს 400.000 ტონით არის მეტი. ბათუმის საზღვაო ნავსადგურში არის ერთადერთი შემცირება, ფლოშტები 0.3 მილიონით და ტონაზეა საუბარი და უცვლელი რჩება გადამუშავებული ტვირთების მოცულობა ყულებში. ეს არის 700.000 ტონა წლის პირველ ნახევარში, 6 თვეში. რაც შეეხება გადამუშავებულ კონტეინერებს, ფოთის პორტმა 6 თვეში 240.000 ტეუ, ანუ ერთეული კონტეინერი მიიღო, ეს ზრდა თითქმის 69.000 ტეუს შეადგენს. აქვე შემიძლია ვთქვა, რომ დანარჩენი მოცულობა ბათუმის პორტზე მოდის 44.000 თითქმის. 2018 წელს კი 2017 წელთან შედარებით საქართველოში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 400.000 ტონით არის შემცირებული და 4.100.000 ტონა შეადგინა. ბოლო 5 წელში საქართველოში ტვირთებმა 5.300.000
ტონით არის შემცირებული. სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა დინამიკაში ესე გამოიყურება წლების მიხედვით 2014-ში 46 მილიონი 400.000, 2015-ში 44 მილიონი, 2016-ში 42 მილიონი 300.000, შემცირება გვაქვს 2017-შიც 41.5 მილიონი ტონა, 2018 წელს კიდევ უფრო დრამატულად იქნებს, დრამატულად რა, 400.000 ტონით. 41.100, მოკლედ ესეთ ამბებშია. ძალიან მოგვეყარეთ მე ახლა რიცხვები და ციფრები. ძალიან ვარ ჩავეკარგოთ დილიდან ამდენ რიცხვებში, მიუხედავად მაყურებლის საქმიანი განწყობისა და მაინც რო არ ავრიოთ, მუსიკალური ჩანართი მომზადდა გიორგი დილიდან. პერფორმანსი ტურისტებისათვის აღმაშენებლის გამზერიდან ეს სანახაობა თბილისში ჩამოსული სტუმრებისათვის და საშუალებო სეზონზე დედაქალაქში დარჩენილებისათვის ჰოლანდიურმა ქუჩის ორკესტრმა მოაწყო და მოდით ახლა ჩვენს დავდგებთ ამ სანახაობით. სრული ვერსია არ არის, იმიტომ რომ ბევრად დიდხანს გრძელდებოდა სანახაობა. ათწუთიანია, ხო ვიდეო? ახლობით, მაგრამ არ მგონია რომ ეს ვიდეო სრული ვერსია იყოს. ამისთვის ჯობს რომ ახალ აღმაშენებელზე მიხვიდეთ პერიოდულად იქ ეს საინტერესო ფლეშმობებიც ხდება. თქვენ წარმოიდგინეთ უცხოელების შესრულებით, სწორედ ჰოლანდიური ბენდი იყო თუარისტები, ვინ წარმოადგინა ეს ფლეშმობი. ამათ რა ენაღლებათ ხა? საერთოდ უნდა რომ ერთი 10 წუთი გავიდეს, გამოვიდეს, ყავადალიოს, ტივოუთენია. ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ, მაგრამ კიდევ ერთი თათ მუსიკალური შესრულება არ ყოფილა, თორე სანახაობა ნამდვილად შედგა საქართველოში. საზაფაჩულიამ თავისი პირობა Spend Your Summer in Georgia და თავისი მოწოდება მეგობრებზე შეასრულა. დიკნოვიცკის სტუმრობა, რომელიც ჩვენი საამაყო საზაფაჩულიას მოწვევით ჩამოვიდა, ოჯახთან ერთად დასასვენებლად ჩამოსული ნოვიცკი საზაფაჩულიას აკადემიას სტუმრობდა და ბავშვების კითხვებს უპასუხა, ტორტიც გაიჭრა და დიდი მხიარულებად შედგა. მოგეთ ასეთი ამბები არის ზაფხულის საშუალებო სეზონზე მაინც საქმიანად გრძელდება, მათ შორის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო რესპონდენტების დღის წესრიგი და ჩვენც ახლა საქმიან ეთერში დავიხარებთ. ამის პროგნოზზე გააქვს რაიმე მუსიკალური ფონი შერჩეული? მუსიკალური არა, მაგრამ პროგნოზი უფრო გრძელი მაქვს, ვიდრე ერთდღიანი იქნება და შეიძლება დამამშვიდებელი თუ არა? კარს მოგვადგა შემოდგა. ჩვენთვის არა. ჩვენთვის არა. ნუ 40 გრადუსი სიცხის მოყვარულისათვის დამამშვიდებელი პროგნოზი ნამდვილად არ არის. მოდი გადავხოთ ახლა ბიზნესი ახლებს და ამის პროგნოზამდე აუცილებლად მივიღოთ. National Geographic-ის მაყურებლებისათვის შავი ზღვისპირეთის სარეკლამო რგოლი გავრცელდა მედია პლატფორმისათვის კი საქართველოს სამთო კურორტებზე და ეროვნულ პარკებზე პუბლიკაციების მომზადება დაიწყო. ქუთაისის აეროპორტს კრაკოვის რეისი დაემატა, პირველი რეისის მგზავრებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში სიმბოლური საჩუქრები ქართული ღვინო და ქართული წარმოების შირით შიკორი დაურიგდათ. ეროვნული ბანკის მონაცემებით დღეს $1 ფასი 2 ლარი და 99 თეთრია, რაც დაახლოებით არის 800,000 თეთრით გაძვირებული დოლარი, ანუ მცირედით დათმოგუში ლარმა პოზიციები. პირველად 12 წლის განმავლობაში ჩინეთის ეროვნული ვალუტა 1 ამერიკულ დოლართან მიმართებაში 7 იუანით არის გაუფასურებული და გასაჭირი აქვს მოკლედ იუანსაც. ერთი ტომარა ფქვილის ფასმა ამასობაში საქართველოში ბოლო 10-12 დღის განმავლობაში ლარის გაუფასურებიდან გამომდინარე 1-2 ლარის ფარგლებში მატება აჩვენა, ჯერჯერობით შემდგომი გაძვირება ალბათ არ არის სავარაუდო, თუმცა ლარმა ისევ არ დაიწყო გაუფასურება. ეს საქართველოს ხორბლის და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან სილაგავამ თქვა BMG-სთან და ის ამბობს, რომ ვერ დაინახა ორიენტირების სტაბილური იქნებოდა თუ არა ლარის კურსი და გაგრძელდება თუ არა გაუფასურება და შესაბამისად ზუსტ პროგნოზს გრძელვადიანს ის ვერ აკეთებს.
სადაზღვევო სექტორი კი შრომის უსაფრთხოების კანონში დაზუსტებებს ითხოვს. BMG-ის სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელმა უთხრა, რომ არსებული სისტემა ვერ მუშაობს. შესაბამისად, ჯანდაცვის სამინისტრო ახლა მსჯელობს პირობებზე, რა პროცესით სავარაუდოდ სექტემბერში დასრულდება. ხეჩინაშვილის თქმით, მხოლოდ ერთი წინადების ჩაწერა მოხდა, რომელიც მიუთითებდა, რომ დაზღვევა ყველას უნდა ქონოდა, თუმცა მისი შეფასებით, ყველამ კაპიკიანი დაზღვევა იყიდა, რომელიც შემთხვევის დროს არაფერს არ ფარავს. ფორმალური მოთხოვნა კი შეასრულეს კომპანიებმა, რომ დაზღვევა აქვთ, ამბობს სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელი. ადგილობრივი მნიშვნელობის ღინწვისი გვერდზინეთის ტყემლოვანი საავტომობილო გზის 15.5 კილომეტრიანი მონაკვეთის მიწის ხელოვნური ნაგებობების და გზის საფარის მოწყობის სამუშაოები გრძელდება. სარეაბილიტაციო მონაკვეთი სოფელ ყინწვისის მიდამოებში იწყება და ის გრძელდება სოფელ ტყემლოვანამდე. პროექტის ღირებულება 14.5 მილიონი გრდანის რაიონში ვეკუასა და ხიზანიშვილის ქუჩების რეაბილიტაცია გრძელდება, რომელიც ამ წლის მაისში დაიწყო და 2020 წლის იანვარში უნდა დასრულდეს. სარეაბილიტაციო სამუშაოებზე კი ჯამში დედაქალაქის ბიუჯეტიდან 11.777.766 ლარი დაიხარჯება. ამ ეტაპზე სამუშაობს პარალელურ რეჟიმში კომპანია GP და თბილისის მერის კონტრაქტორი კომპანია NCC აწარმოებს. საქართველოს ენერგეტიკის წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის და იუსტიციის სახლის ერთობლივ პროექტში დამატებით კომუნალური მომსახურების 18 კომპანია ჩაერთო ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზის და წყალმომარაგების მომხმარებლებს. შესაბამისად, იუსტიციის სახლის ნებისმიერ ფილიალში ერთი ვიზიტით შეუძლიათ მიიღონ რამდენიმე კომუნალური მომსახურება, ბინის ყიდვის ან იჯარის შემთხვევაში კი დარეგისტრირდნენ კომუნალური კომპანიების აბონენტებად და გააახლონ მონაცემები. ეროვნული ვალუტის სრულებამ ბიზნესის გეგმები ბევრჯერ გადააწყო. რეკორდული გაუფასურების შემდეგ კერძო სექტორის რამდენიმე წარმომადგენლის მხრიდან პროდუქტებისა თუ სერვისების გაძვირებამ დაანონსდა კიდეც. ფასების მატება თავის მხრივ ბაზარზე მოთხოვნის შემცირებას იწვევს. ეს ბიზნეს რეალურად მძიმე პრობლემის წინაშე აყენებს. ეროვნული ვალუტა, ქართული ეკონომიკა და გამოწვევები. ბიზნესის ხმა ვნახოთ საქმიანი დილის ეთერში. არ ვიცი რა ნიშნულზეა გაცვლითი კურსი, თუმცა ჩვენი დამოკიდებულება ასეთია. ჩვენი ერთ-ერთი პროექტი დაფინანსებულია კრედიტით, რომელიც დოლარშია დენომინირებული და კურსის ცვლილების გამო გვიწევს უფრო მეტის გადახდა. ვწუხართ ამის გამო. გზის ინდუსტრიაში სიტუაცია არსებითად გართულებულია. იქიდან გამომდინარე, რომ ლარის კურსი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი იყო ლარის კურსი. გარდა ამისა, გზის პროდუქტების მთავარი ნედლეული შესყიდვი ფასით გაძვირებული არის. და ეს არსებითად ურტყავს მთლიან გზის ინდუსტრიას. მომხმარებელი მზად უნდა იყოს, რომ გაძვირებული ფასი გადაიხადოს გზის ნაწარმში. ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, იმპორტი ალბათ საერთოდ დავარდება 15-20%-ით, რადგან არ იქნება ხალხი აქ, რომელსაც იმპორტირებული საქონლის შეუძლია და ეს გამოიწვევს იმას, რომ ჩვენი მაღაზიების თარვები დაცარიელდება. გაძვირებას მოვახდეთ, მაგრამ მეორე მხარე არის უკიდურესი უნარიანობა და ამიტომ ჩვენ უფრო ექსპორტს გავზრდით, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობა ახლა გეტყვით, რომ ჩვენ ყველაზე იაფი ხათმის ხორცი გვაქვს, მაგრამ ამის გაგადაღებული ხალხი ამას ვეღარ შეიცავს. უბრალოდ არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, მოლოდინები კარგი ნამდვილად არ არის, ვფიქრობ, რომ იმედი მაქვს, რომ ესეც არ გაგრძელდება. თუ გაგრძელდა, ძალიან ცუდ შედეგები უნდა მიიღოთ. განსაკუთრებით მძიმეა ხოლმე ჩვენთვის ასეთი დარტყმები. ხორბლის ფასი იზრდება იმის დამიხედვით, ან დოლარში რჩება იგივე, იზრდება იმის დამიხედვით, თუ როგორც იცვლება კურსი. ანუ დღეს შეიცვლება 5 პუნქტით, დღესვე შეიცვლება ჩემი ფასი 5 პუნქტით. გამომდინარე იქიდან, რომ ნავთობის ფასის გარკვეულწილად წინასწრის სტატისტიკურ მონაცემთან შედარებით თუნდაც 10%-ით გაზრდილი არის. გაცვლითი კურსი თქვენ ნათლად ხედავთ და მომყურებელიც ხედავს, რომ გაზრდილი ამავე დროს მოგეხსენებათ, რომ 2 წლის წინ მოხდა აქციზის მომატებაც, რომელმაც გარკვეულწილად იქონია გაზრდილების თვალსაზრისითაც გარკვეული ნეგატიური ფაქტორი. საერთოდ ჯამში ამ შემაჯამებმა სურათმა მოგცა ის, რომ დღეს ფაქტურად საშუალო ფასი ნავთობპროდუქტებზე არის უფრო მაღალი, ვიდრე წინა წლებში ეს იყო. ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკის ჩარევა ასევე მნიშვნელოვანი არის და ზოგადად მოლოდინების შექმნა ქვეყნის წყარობის მხრიდანაც, რომ სტაბილურობის
სტაბილურობისკენ წავიდეს ქვეყანა, უფრო მეტი სტაბილიზაცია იყოს, ინვესტიციები მოვიდეს და შესაბამისად ამან გარკვეულწილად ესეთი ფუნდამენტურად შეუქმნას ლარს საფუძველი იმისა, რომ გამყარდეს, ამიტომ რომ არც ორი დღით გაუფასურება და არც ორი დღით გამყარება ეს არ არის სწორი. ხა ზარალი და ციფრებზე ჯერ ადრე არის საუბარი, რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტიურად ესეთი პერიოდი ჩვენ არ გვახსოვს, რომ ავტოპარკი სრულად გაჩერებული იყოს და ამ ეტაპზე სეზონთან დაკავშირებითაც, ლარის რყევასთან დაკავშირებითაც სხვადასხვა კომპონენტები დაემთხვა ამ შემთხვევაში. ამ პირობებში ჩვენ ისედაც უკვე რთულ პირობებში ოპერირებთ და უკვე ლარის კურსი და საწვავის გაძვირება ჩვენთვის ისედაც ძიმე ფონს უფრო ამძიმებს და აუარესებს და ამიტომ ზარალი იქნება, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვერ გიპასუხებ კონკრეტულად რაში გამოიხატება ციფრებში დათვლილი არ გვაქვს, მაგრამ გარკვეული ზარალი საკმაოდ სოლიდური გვექნება ალბათ. ადრე რომ მირეკავდა მაგალითად დღეში 10 ადამიანი და აინტერესებდა და უნდოდა, ეხლა არავინ აღარ ეკავს, არ უნდა, ვეღარ ვყიდი, აღარ იყიდებ, აღარ არის კლიენტი, აი არავის აღარ უნდა. მე მაქვს ახლა ძალიან კარგი რაღაცა აპარტამენტები გავაკეთეთ, გქონდით, მაგრამ არ იყიდით. ხალხს თუ აღარ ექნება რომ შეისყიდოს მაგისი უნარი რამე, ნუ აი რა აზრი აქვს მაშინ ან რაღაცის აშენებას ან გაკეთებას, ხო? აი ჩვენ მთავრობას უყარს ხოლმე თქმა, ბოლოს როცა ლაპარაკობენ პოლიტიკოსები, ამბობენ რომ წერტილი როცა ამთავრებენ წინადადება. აი ზუსტად წერტილია ეს ლარის კურსი ბიზნესის საქართველოში და ეკონომიკის, ჩემი აზრით. სასამართლო ბიზნესთან მათ გამოწვევებს და პრობლემებზე რა თქმა უნდა ბევრი იყო და ამ კომენტარების მეორე ნაწილს ანუკა ჯოხაძე წარმოგვიდგენს სულ რამდენიმე წუთში, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა დილა მშვიდობისა. ანა დილა მშვიდობისა. სანამ ქართველი ბიზნესმენების კომენტარებს მოვისმენთ, რომლებიც დღეს არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებზე საუბრობენ, მინდა მიმოვიხილოთ მსოფლიოს ის ვალუტები, რომლებიც დოლარის მიმართ არასტაბილურობით გამოირჩევიან. აღმოჩნდა, რომ მხოლოდ საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომლის ეროვნული ვალუტაც ამერიკული დოლარის მიმართ არასტაბილურია და დრო და დრო ყევებს განიცდის. რეიტინგს World Atlas-ი აქვეყნებს, რომელიც გუშინ ოფიციალური კურსით ჩვენს განვაახლეთ. რეიტინგში მოხვდა ეგვიპტური გირვანქა, რომელიც მიმოქცევაში 1834 წელს ჩაეშვა. ქვეყანაში არსებულმა არასტაბილურმა მდგომარეობამ და არასწორმა ეკონომიკურმა გადაწყვეტილებებმა ეგვიპტური გირვანქა გაუფასურებამდე მიიყვანა. 2016 წელს 1 დოლარის შეძენა 18 ეგვიპტურ გირვანქად იყო შესაძლებელი. დღეს კი 1 დოლარი 16.9 ეგვიპტური გირვანქა ღირს. კიდევ ერთი ვალუტა, რომელიც წლების განმავლობაში არასტაბილური ტრენდით გამოირჩეოდა დოლარის მიმართ, ნიგერიული ნაირაა. ნიგერიამ ეროვნული ვალუტა მიმოქცევაში 1971 წელს ჩაუშვა. დღეს 1 დოლარი 362 და 2 ნიგერიული ნაირა ღირს. ანუ რა არის ის უმთავრესი მიზეზი, რის გამოც წლების განმავლობაში მაგალითად ნიგერიული ნაირა დოლართან მიმართ უფასურდებოდა? რაღაც შეგვიძლია რომ საინტერესო ისტორია აქაც ნახოთ? ანა, ქვეყანაში არსებულმა არასტაბილურმა პოლიტიკურმა მდგომარეობამ და საწვავზე მსოფლიო ფასების კლებამ წლების განმავლობაში ნიგერიის ეროვნული ვალუტის გაუფასურება გამოიწვია. რეიტინგში ასევე მოხვდა კორეული ვონიც, რომელიც მიმოქცევაში 1947 წელს ჩაეშვა და კორეული იენა ჩაანაცვლა. ქვეყანაში არსებულმა ინფლაციის მაღალმა დონემ და უცხოურმა სანქციებმა ჩრდილოეთ კორეის ეროვნული ვალუტა დოლარის მიმართ გააუფასურა. დღეს 1 ამერიკული დოლარი 900 კორეული ვონი ღირს. 1978 წელს კი მიმოქცევაში ჩაეშვა ვიეტნამური დონგი. ამ დროს ვიეტნამის ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებაში მყარი იყო. 1 დოლარი 2 ვიეტნამური დონგი ღირდა. დღეს კი 1 ამერიკული დოლარი 23.291 ვიეტნამური დონგი ღირს. არასტაბილურია დოლართან მიმართებაში ირანის ეროვნული ვალუტაც, რომელიც 1798 წელს წლიდან მიმოქცევაშია. დღეს ირანული რიალი ერთ-ერთ ყველაზე არასტაბილურ ვალუტად მიიჩნევა. ეროვნული ვალუტის გაუფასურება უცხოურ სანქციებს უკავშირდება. რეკორდულად კი ირანული რიალი 2018 წლის 31 ივლისს გაუფასურდა. მას შემდეგ ირანული რიალი შედარებით გამყარებულია და დღეს 1 დოლარი დაახლოებით 42.103 ირანული რიალი ღირს. ანუ გადაარჩენებულა რომ World Atlas-ის რეიტინგში მოხვდებოდა ვენესუელური ბოლივარიც, ეს ვახსენეთ კიდეც, რომელიც საკმაოდ დიდი გაუფასურების პროცენტულ მაჩვენებლებს გვაძლევს თითქმის ყოველკვირეულად. დიახ, ანა, ვენესუელური ბოლივარი ბოლო ერთ კვირაში დოლართან მიმართებაში 35% არის გაუფასურებული. Bloomberg-ის მონაცემებით 1 ამერიკული დოლარის ფასით 11.924 ვენესუელური ბოლივარია. ეროვნული ვალუტის გაუფასურება არც უნდა გაგვიკვირდეს, საქმე დილის
ტელევიზიის ეთერების საშუალებით არაერთხელ გვისაუბრა ვენესუელაში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობაზე. წლის დასაწყისიდან დღემდე კი ვენესუელის ეროვნული ვალუტის გაუფასურების ტემპმა 1777%-ს მიაღწია. ანა, ლარის კურსის შეფასების შემდეგ, როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, ბიზნესმენებმა ჩვენთან ამ თუ იმ დარგში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. პირველი ფრუტულიას დამფუძნებელი ვახტანგ ბეჟიტაშვილია, რომელიც მალფუჩებადი პროდუქტების საბაჟოზე არაპრიორიტეტული მდგომარეობის გამოჩივის და ექსპორტის ხელისშემშლელ ფაქტორებს შორის ადგილობრივი პროდუქციის დაბალ ხარისხს და რაოდენობას ასახელებს. თემსოფლიოში მალფუჩებად პროდუქციას ენიჭება პრიორიტეტი, როდესაც არსად რიგში არაყენებენ, მხოლოდ ჩვენთან არის, ჩვენთან შეხვდებით საქართველოს ესეთ პარადოქსული სიტუაცია, როდესაც მალფუჩებადი ატამი მაგალითად დგას თქვათ ღვინოსთან, კონიაკთან, უცხო ქვეყნის პროდუქციასთან ერთად რიგში. ექსპორტის მოცულობებზე ასევე გავლენა იქონია იმან, რომ იყო თქვათ მოლოდინები რუსეთის მხრიდან ემბარგოს დაწესების და ნაკლები სტიმული ჰქონდათ ექსპორტიორებს, რომ თქვათ გარკვეული ინვესტიციები ჩაედოთ და წინასწარ შეეძინათ პროდუქცია. ასევე მოსავლის ხარისხმა და პროდუქციის რაოდენობამაც. წელს არ არის ის რაოდენობა და ის ხარისხი, რომელიც იქნებოდა საკმარისი და სათანადო იმისათვის, რომ ექსპორტის მოცულობები გაზრდილებულიყო. ჩვენთან საუბარში სამშენებლო კომპანია ტერაბილდინგმა კი მერიის წინააღმდეგ საქალაქო სასამართლოში შეტანილ სარჩელზე ისაუბრა, რომელიც წლებია კომპანიის გამართულ მუშაობას ხელს უშლის. BMG-ს მაყურებელს ემახსოვრება, რომ ტერაბილდინგს მშენებლობის პრობლემა მის კუთვნილ ტერიტორიაზე მაცხოვრებელმა კუმ შეუქმნა. ამ თემაზე თბილისის მერიის პასუხი კიდევ ერთხელ მოვიკითხეთ. დედაქალაქის მთავრობაში კი ამ ჯერზე არ გამორიცხეს, რომ ტერაბილდინგს ადგილმონაცვლედ სხვა ქონება შესთავაზონ. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, მერია ჯერ კვლევის დასკვნას და ახლა კი ჯერი უკვე საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებაზეა. ნახოთ, მოიჭრა თბილისში აფიქრებებაში. ვენდე სახელმწიფოს არც დავფიქრებულ ვარ, წავედი ბანკიდან ავიღე თანხა, ვიცოდი რომ ამაში არაფერი არ შემაფერხებდა და დავიწყე მშენებლობა, ხო? დავიწყე პროექტი შევიტანე. ულამაზესი პატარა სახლები. მითხრეს უარი, ხო? ვთხოვ რომ ან ადგილი მომინაცვლეთ, ან შეცვალეთ ეს ზონა, რაც დაადეს ტყეები და კუები და რაღაცა ეგეთები. ან თანხა მომეცით, ხო? იქ უკვე დაწყებულ მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელსაც ქვათაცვენისთვის აუცილებლად დამატებით ღონისძიებები უნდა გამართოს, ასევე მივიღეთ მონაცემები აქეთ მარცხენა ფერზე მიმდინარე მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელსაც კედლები არის გასამაგრებელი. სხვა შემთხვევაში ჩვენ უკვე აშენებულ კორპუსებთან მიმართებით კატასტროფულ მდგომარეობას მივიღებთ. ჩვენ ეს გენგიმაშიც გვიწერია და გენგიმაში რომ არ გვეწეროს, ეს კონსტიტუციური უფლებაა, რომ ადამიანთან რომელსაც საკუთრების გამოყენების უფლებას არ აძლევს, მას უნდა მოუნაცვლო ტერიტორია. ეს 2x2-4-ია. ლარის კურსის მერყეობით გამოწვეულ პრობლემებზე ანა შენცახსენე ხორბლის ფასის ცვლილება, რომელიც ქვეყანაში უმეტესად იმპორტირებულია. 1 ტომარა ხორბლის ფასი 20-30 დოლარით გაძვირების ფონზე წისკულ კომბინატები ფქვილის 2 ლარით გაძვირებასაც ელოდებოდნენ და ეს კი იმას ნიშნავს, რომ ფასი 2018 წლის დეკემბრის ნიშნულს გაუტოლდება. კომპანია აგრიკომის დირექტორის ქეთევან კუბლაშვილის განმარტებით, პურის ფასის გაძვირება გრძელვადიანი პროცესების შედეგია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ლარის კურსი დასტაბილურდება, ეს პროცესი შეიძლება სექტორმა უფრო მარტივად გადაიტანოს. ხორბალი თუ გაძვირდა დღეს, ფქვილი შეიძლება გაძვირდეს 3-4 კვირის განმავლობაში, შემდეგ პურიც 3-4 კვირის განმავლობაში. მაგრამ თუ ამ პერიოდის განმავლობაში ან ვალუტა დასტაბილურდა, თუ ან დაიწია და უშუალოდ ხორბლის ფასმა დოლარში, შესაძლებელი არის რომ გადაილახოს ესეთი მომენტი, თუმცა აი ასეთი მყისიერი ზრდისას და როცა დიდი ზრდა არის, ნაკლებ სავარაუდოა. აქვე უნდა გავიხსენო ისიც, რომ კონკურენციის სააგენტო პრემიერ-მინისტრის დავალებით უკვე 8 თვეზე მეტია სწორედ პურის გაძვირების მიზეზებს სწავლობს და საკითხზე ჯერ შუალედური დასკვნაც არ გვინახავს. ნოდარ ხადურის უწყება მთების მოკვლევა 2018 წლის დეკემბერში პურის გაძვირების შემდეგ პრემიერის დავალებით დაიწყო. ვნახოთ ახალ რეალობაში გვექნება თუ არა რაიმე კონკრეტული ინფორმაცია, რომელსაც რა თქმა უნდა აუცილებლად შემოგთავაზებთ. აუცილებლად არ გამოგვჩება არც შუალედური დასკვნები და არც შედარებით გრძელვადიანი საბოლოო შეფასება ამ მასთან დაკავშირებით ახლა ამედის პროგნოზისგან გადავხვდეთ, სხვათა შორის 8 აგვისტოს ჩათვლით ამინდების არამდგრადობა სინოპტიკოსებმა კვირის დასაწყისშივე გვამცნეს, წვიმების და ელჭექის ფონზე საზღვაო კურორტზე შტორმიანი დღეები დგას და მასშორებს საქმეს უმატებს, განსაკუთრებით კი თავზე ხელაღებულების სიცოცხლეს უქმნის საფრთხეს. სამწუხარო ფაქტებიც დაფიქსირდა თანაგრძნობასთან ერთად წუხელი შემდეგ მხოლოდ ის შეგვიძლია ახლა საქმიანიდან უთხრათ ადამიანებს, რომ განსაკუთრებით რისკიანებს მაინც თავი უნდა შეიკავოს და არ შეხვიდეთ
მივხვდეთ ისეთ ზღვაში, როცა 4 და 5 ბალიანი შტორმი არის. კიდევ ერთი, გამოიყენებთ ზღვის მეგობულ პერიოდს მისი დანაგვიანებისათვის, იმიტომ რომ პასუხს აუცილებლად მიიღებთ. ბათუმელების კოლაჟი მინდა გაჩვენოთ, რა ხდება მაშინ, როცა ბათუმის ბულვარი და პლაჟი ყოველი შტორმის შემდეგ ზღვიდან გამორიყული ნარჩენებით იფარება. პლასტმასის ბოთლები, თუნუქის ქილები, ერთჯერადი ჭიქები, სიმინდის ნარჩენები, ეს არის არასრული ჩამონათვალი იმ ნარჩენების, რასაც ზღვა უკან ნაპირზე აბრუნებს და ზღვას ნურაფერს დააბრალებთ, ეს ადამიანების ნაგავი არის, რომელიც ზღვაში თავად ჩაიტანეს. ახლა კი ამინდის პროგნოზს ჩავხედოთ, რომელსაც ტრადიციულად გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და ამინდი მათივე ცნობით განპირობებული იქნება სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან შეომავალი შედარებით ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით შესაბამისად საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსალოდნელი ზოგან იქნება ხანმოკლეწვი მადელჭექი აღმოსავლეთ საქართველოში კი სეტყვაც არ გამოირიცხება სოხუმში 26 გრადუსია ნავარაუდები ბათუმსა და ქობულეთში 25 გრადუსი ხანმოკლეწვიმის ფონზე ქუთაისში 27 გრადუსი იქნება ისევე როგორც ანაკლიაში 26 გრადუსს ვარაუდობენ ზუგდიდში ოზურგეთში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი ონში 25 გრადუსი იქნება გორში 29 ცხინვალში 28 მარნეულში 30 რუსთავში 29 და ახალციხეში 27 გრადუსი ბორჯომში დღის განმავლობაში 26 გრადუსი დაფიქსირდება ბაკურიანში 21 ახალქალაქში 22 ისევე როგორც სტეფანწმინდაში თელავში 27 გრადუსი იქნება და რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს ხანმოკლეწვიმას და ელჭექს ველოდებით იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა თბილისში დღეს 6 აგვისტოს იქნება 28 გრადუსი. Ერთი ამინდი გველოდება წინ, ზაფხულის ბოლო თვეს, ძალიან გრილი ზაფხული კი დაგვიდგა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის სასიამოვნო ამინდებიც არის ნამდვილად. წინ ძალიან სასიამოვნო სტუმრობა და საქმიანი ეთერი გველოდება. პირველი რეკლამის შემდეგ პირველ სტუმრებს უმასპინძლებ დაგველოდეთ. 21 საუკუნეში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ნებისმიერი ბიზნესის გაციფრულება. საქართველოში ძნელად ჩნდებიან კომპანიები, რომლებიც ამ მიმართულებით მომხმარებლებს საკუთარ სერვისს თავაზობენ და აძლევენ საშუალებას ნებისმიერი სახის პროგრამული უზრუნველყოფით მოემსახურონ და კონკრეტულად მათ ბიზნესებზე მორგებული სერვისები მიაწოდონ. ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ლევან თაღიაშვილი გვერდება სტუმრებთან ერთად და ძალიან საინტერესო დიალოგი გველოდება წინ. აუცილებლად. დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ფინანსური მრჩეველი სტატისტიკის ანალიზი პროგრამული უზრუნველყოფა ეს არასრული ჩამონათვალი ამ სერვისების, რომელსაც სტარტაპი ამა და ამით თავაზობთ, ყველა ბიზნესი გამოირჩევა საკუთარი სპეციფიკით და კომპანია ცდილობს მოერგოს თითოეულ მათგანს, გააციფრულოს და არიდოს ყოველდღიურ დამღლელ რუტინას. საიდან გაჩნდა იდეა, რატომ აიღო მთავარი მიზანი კომპანიამ უცხოურ კომპანიებზე და რა შანსი ეძლევათ ქართველ ბიზნესმენებს? საქმიანი დილის ეთერში პაატა დოღონაძე და სანდრო შუბლაძე შემოგვერთდებიან. დილამშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მოდი განმარტოთ, რას ნიშნავს კონკრეტულად ბიზნესის გაციფრულება და რას აკეთებს თქვენი კომპანია ამ კუთხით? ბიზნესის გაციფრულება როგორც ესეთი ძალიან ზოგადი ტერმინია, ხო გასაგებია და ესე გვესმის დაახლოებით წარმოგენა ყველას გვექნება, მაგრამ ზუსტად რას ნიშნავს? ამაზე გვექნება საუბარი და გვინდა რომ მაქსიმალურად მარტივი ენით ავხსნათ, იმიტომ რომ როგორც წესი, როცა მსგავსი ტერმინები ესმით, ეს ასოცირდება პრობლემებთან, ასოცირდება ხარჯთან, რომელიც ჩვენ რეალობაში არ არის, ეს ავტომატური პასუხები გვხვდება ხოლმე ხანდახან ადამიანებისგან, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ როდის მივალთ მაქამდე და ჩვენ სინამდვილეში უკვე მივედით, საჭიროება დიდი ხანია დადგა და რესურსი იმის, რომ ქართული რეალობისთვის, ქართული ფასებისთვის აღნიშნული მოვახერხოთ უკვე არის. რას აკეთებს თქვენი კომპანია ზუსტად? ჩვენი კომპანია, აი ზუსტად ეს არის რა, რომ ჩვენ არ აგვირია ერთი კონკრეტული აპლიკაცია, თქვენ ბევრი სტარტაპის პრეზენტაცია გქონიათ, სადაც ერთი კონკრეტული აპლიკაცია იყო, სადაც ერთი კონკრეტული პროგრამა იყო, რომელიც ბიზნეს უადვილებს კონკრეტული ტიპის ბიზნესებს რაღაც საქმიანობას და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან კარგი. მაგრამ ჩვენ არ დავკონკრეტებით, თავი არ შევიზღუდეთ და ჩვენ გადაწყვიტეთ გაგვეკეთებინა პლატფორმა, სადაც ბიზნესთან ურთიერთობაში, ანუ შესვლისთანავე, საუბრის დაწყებისთანავე უკვე ხედავთ გარკვეული ტიპის პრობლემებს და წერტილოვან დათმობთ ორიენტირებულები, ესე ვთქვათ, რაც გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული პრობლემის გადაწყვეტის ძალიან კონკრეტული გზები შემუშავება. აი მაგალითები თუ შეგვიძლია გითხრათ, მაგალითად ძალიან ბევრი კომპანია მოსულა ჩვენთან უცხოეთიდან ამერიკის დელოიტის ყოფილა კლიენტების შეფასების პროგრამა ჭირდებოდა ძალიან მარტივი ერთი შეხედულებით, მაგრამ იმათვის ბევრ ბარიერს წარმოადგენდა ახალი თანამშრომლის დამატება, იმისთვის გარემოს შექმნა, ასე შემდეგ. ასევე ყოფილა შემთხვევა ყველაზე
განსაკუთრებული და უცხო, რომელიც მივხვდეთ, რომ შეზღუდულები არა ვართ. NASA-დან ყოფილან კოსმონავტებისთვის ჭირდებოდათ პროგრამის შექმნა, რომელშიც კოსმონავტი როდესაც შეიყვანდა რაღაცა კოეფიციენტებს, ის დაუდგენდა რა კუთხით უნდა ეჭიროს ხელი, როგორ უნდა ეჭიროს ტანი, რომ ჟანგბადი მეტი მიეწოდებოდეს, არ დაიღალოს, არ გადაიტვირთოს. ყოფილა ასევე შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად ნოდლიდან ყოფილა ესეთი, რომ მოსულა კომპანიის მენეჯერი პირდაპირ წინადადებით, რომ მე ვარ დეველოპერული კომპანიის მენეჯერი, უბრალოდ წარმოგიდგენა არა მაქვს ამ სფეროზე. შემიქმნილი პროგრამა როგორ მართო. და ჩავეჭრები ბოდიში ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავუყოთ ასევე ესეც რა. ჩვენი დამკვეთი შეიძლება იყოს როგორც კონკრეტული ბიზნესის მფლობელი, ან დირექტორი, ანუ ხელმძღვანელი უფლებამოსილი პირი ხელმძღვანელობაზე. ასევე შეიძლება იყოს უბრალოდ დასაქმებული კონკრეტული ადამიანი, რომელიც ხელფასს იღებს და რომელიც თავისთვის ანუ პირდაპირ გვიკავშირდება და ჩემი ყოველდღიური რუტინა ესეთია, თუ თქვენ შეგიძლიათ ჩემი საქმიანობის ოპტიმიზაცია იმისთვის, რომ მე ნაკლები დრო და ენერგია დავხარჯო და ხელფასი იგივე დამრჩება, მე მზად ვარ გადავიხადო და მე ნაკლებს ვიმუშავებ, შესაბამისად ჩვენ დავკვეთ შეიძლება ორივე მხარე იყოს და სხვადასხვაგვარად უდგებით, თუ კონკრეტული დავალებაა. თუ მოდის რომელიმე კომპანიის ხელმძღვანელი ან დამფუძნებელი ჩვენ გვაქვს ასევე ჩვენი ესეთ ზოგადი ეგრეთ წოდებული მოქმედების ასე ვთქვათ ტექნიკა, როცა შევდივართ, იწყება ობზერვაცია, მერე ვიწყებთ გარკვეული ტიპის კვლევებს ქვედა შრეებში, რა პრობლემები შეიძლება იყოს ისეთი, რომელიც გადაწყვეტად ჩვენი შესაძლებლობებში შედის. და ჩვენ მაგალითად გქონია შემთხვევა, როცა გვითქვამს, რომ აი ამ პროცესების ოპტიმიზაცია და ავტომატიზაცია შესაძლებელია, შეგვიძლია რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ნაკლები დრო დახარჯოთ ამაზე და სხვა რამეს დაუთმოთ დრო და წარმოუდგენელი იყო მართვის ეს. ან ჩვენი ლოზუნგიც ეს არის ყველაზე მთავარი, მინდა რომ თქვა, რომ შეწყდეს რაღაც შეწყვიტეთ უსიცოცხლო რუტინა და შეინარჩუნეთ დრო განვითარებისთვის, იმიტომ რომ ეს არის მთავარი და სამი თვე არის დაახლოებით, რაც თქვენი სტარტაპი ჩამოყალიბდა, ახლები ხართ, მაგრამ ნუ უკვე ისეთი სახელები და ასახელეთ და ისეთი, ასე ვთქვათ, თამასა გაქვთ აწეული, რომ ფაქტი არის, რომ საკმაოდ დიდი გეგმები გაქვთ. მოდი უცხოეთზე გავამახვილოთ ყურადღება, რატო აიღეთ მთავარი მიზანი აქეთკენ და სამოვალ გეგმები რა გაქვთ ამ კუთხით უცხოურ კომპანიებზე გაცვლილი. თავდაპირველად როცა დავიწყეთ დაახლოებით 2 წლის წინ, იმის მერე ჯამში 250-მდე გაკეთებული და საქმე ის იყო, რომ ჩვენც არ ვიცოდით ბაზარი რას მოითხოვდა ჩვენგან და ყველაზე მარტივი იყო უცხოურ ბაზართან კავშირი, იმიტომ რომ აქ მოთხოვნა მაშინ ჯერ მით უმეტეს არ არსებობდა. პირდაპირ როგორც კი წამოვიდნენ კლიენტები ამერიკიდან, ავსტრალიიდან, კანადიდან, ასევე გერმანიიდან ყოფილა ძალიან ბევრი, მერე ჩვენც უკვე გაგვიჩნდა შეხვედრილება და ჩვენც უკეთ მივხვდით რა შეიძლება შემოვიტანოთ ქართული ბიზნესისთვის და მნიშვნელოვანი რაზეც მინდა ყურადღება გამომახვილო არის ესეთი რაღაცა, რომ აი მაგალითად software development-ზე ყველას ცოტა ისეთი ბუნდოვანი წარმოადგენები აქვს, მაგრამ აი მაგალითად Excel-ის შესახებ ყველას გაგიგიათ ალბათ და ყველა იყენებთ, მაგრამ ძალიან ცოტა მისის, რომ Excel-ს აქვს საშუალება და მხარდაჭერა უამრავი ბიბლიოთეკებით და შეუძლია სრულყოფილი ERP სისტემაც კი შეექმნას Excel-ში, რომელიც ბევრად უფრო ბიუჯეტურია და მოსახერხებელიც და ვინმეს ხარისხზე რომ არ ქონდეს გართულება, მინდა გავიხსენო ერთი პროექტი, როდესაც გერმანიის ერთ-ერთი გიგანტი კომპანია, სახელს არ დავახსენე, მოვიდა ზუსტი წინადადებით, რომ მე ვცადე ყველაფერი. და ეხლა მინდა უშუალოდ ჩემზე მორგებული და შეგვიკვეთა Excel-ში ERP-ის შექმნა. და კონკრეტულად აი ამ მათზე მორგებული აბსოლუტურად თავარი ეს არის კი ჩვენი ერთ-ერთი ნიშანი, ასე ვთქვათ, საწარმოო, რომ უნდა იყოს აბსოლუტურად ინდივიდუალური, ჩვენ რაღაც ზოგადის გადაწყობას არ ვცდილობთ, ვიწყებთ თავიდანვე კონკრეტულზე მორგებულს და კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, იმიტომ რომ სანდროს ახსიათებს ტერმინებით ლაპარაკი და რა დავთარგმნი, ასე ვთქვათ, რომ ქართული რეალობისთვის ჩვენი სერვისი შეიძლება იმას გაუკვირდეს და თქვას, რომ ნუ თუ გერმანიდან კლიენტი ყავს და ამერიკიდან და NASA-მ დაგიკვეთა, მაშინ ქართულ ბაზარზე საერთოდ რა გინდა, ხო ვადექი და წადი რა აქედან და მაგაზე ჩვენც გვიფიქრია, ვილახდილად რო გითხრათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ რჩებით, არსად არ მივდივართ, თუ რაღაც ტიპის სერვისს გავაკეთებთ, ამ ტიპის სერვისს გავაკეთებთ, ამას ნუ ექსპორტი იქნება, ეგრეთ წოდებული, ესე ვთქვათ, სერვისის, მაგრამ ქართული რეალობისთვის დაბალი ფასები გამოწვეული არ არის რაღაც ჩვენი საქმიანობის სოციალური ხასიათით. ქართული რეალობისთვის უფრო დაბალი ფასები ვიდრე ევროპის ძალიან ძვირიღი. ხო, ჩვენ ყველა დაბალ ფასი იმიტომ თავაზობთ, რომ
კომუნიკაცია ჩვენთვის, როცა ფიზიკურად შეგვიძლია ურთიერთობა და პირადად დასწრება და პირადად მისვლა, ბევრად უფრო ადვილია, დროს ნაკლებს ხარჯავთ, გადაწყვეტილების მიღების დრო უფრო ნაკლებია, solution-ებიც უფრო უკეთესია, როცა პირადი კომუნიკაცია გაქვს და შესაბამისად ფასიც უფრო დაბალი. ამიტომ საქართველოსთვის ფასი იქნება ბევრად უფრო დაბალი. ამას გულისხმობ და ეს არ არის სოციალური. აი, წეგან ახსენეთ კონკრეტულად მორგება ნებისმიერ კომპანიაზე. ცხადი ამას დაჭირდება გარკვეული დრო. რა პერიოდი სჭირდება, აი უკვე პირველი შეხვედრიდან საბოლოო პროდუქტის დადებამდე? ცხადია, ალბათ თულია ეხლა კონკრეტულად, მაგრამ თქვენი გამოცდილებიდან დაახლოებით რა პერიოდი შეგვიძლია ავიღოთ? გამოცდილება გვაძლევს სინამდვილის საშუალებას, რომ მარტივად განსაზღვროთ რა სირთულეებს და ბარიერებს გადავაწყდებით მუშაობის პროცესში და თავიდანვე შევხედოთ დროებს. პირველი ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ 3 დღიდან 1 კვირამდე ვამზადებთ სრულ ესე ვთქვათ mock-ups მთელი პროექტის დეტალური აღწერით პერიოდებზე გადანაწილებით და გამომდინარე დავალებიდან შეიძლება დაჭირდეს 1 დღეც, 1 თვეც. კლიენტის მოთხოვნიდან გამომდინარე ჩვენ შესაძლოა გვაქვს დღეში 16 საათი სამუშაო დღის უშუალო დეველოპერებზე მაქვს საუბარი. და ალბათ Facebook-ზე და სოციალურ ქსელებში არის ხო საშუალება რომ მოგზაურობენ დაგეკავშირებათ. რა თქმა უნდა, კიდე ერთ რამეს ვიტყვი, თუ შეიძლება აი პასტა რომელიც მიჭირავს კალამი უკაცრავად აღარ უნდა დაგჭირდეს, ეს აღარ არის საჭირო ქართულ ბიზნესში, ისევე როგორც სოფლის არც ერთ ბიზნესში. წარმატებები მოკლედ ქართულ ბიზნესს გაციფრულებაში, იმიტომ რომ ეს ამის გარეშე ფაქტობრივად წინსვლას ვერ მოახერხებთ. ჩვენი სტუმრები იყვნენ ამადამის თანადამფუძნებლები პატა დოღონაძე და სანდრო შუბლაძე. ამადამის თვისაც და არა მხოლოდ მათთვის საინტერესო თემით უნდა განვაგრძოთ ეთერი. გასულ კვირას ჩვენ შემოგთავაზეთ ტექნოლოგიებისა და ინოვაციების ხელმძღვანელთან ავთანდილ კასრაძესთან ჩაწერილი ინტერვიუს პირველი ნაწილი. დღევანდელ ნაწილში გეტყვით თუ რა მიმართულებით აქტიურობენ ყველაზე მეტად სტარტაპები და რომელი სფეროები ჭარბობს განაცხადებიდან. აღმოჩნდა რომ ინფორმაციული ტექნოლოგიები ყველაზე პოპულარულია და ძირითადი დატვირთვა მასზე მოდის. როგორია დანარჩენი ტენდენციები, ვნახოთ კასრაძის კომენტარი. 40%-იანი და ერთპიროვნული ლიდერი ეს არის საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულება. ეგრეთ წოდებული IT სექტორი, რომელიც გულისხმობს როგორც თამაშების ინდუსტრიას, ისე მობილურ აპლიკაციებს, ისე კონკრეტულ საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით გადაწყვეტებს. ასევე არის როგორც მოიხსენეთ, ზრდა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ხელოვნური ინტელექტზე, ასევე არის ინოვაციურ, ასე ვთქვათ, მარკეტინგის მიმართულებით, ტექნოლოგიების მიმართულებით, ძალიან მცირე არის, თუმცა არის ასევე ნანოტექნოლოგიების მიმართულებით. საუბარი შეეხო ცხადია საკანონმდებლო ჩარჩოსაც, დაიცვა საკითხი სტარტაპის დეფინიციის და მისი იურიდიული სტატუსის შესახებ, რადგან ამ პრობლემის მოგვარება ჯიტას ხელმძღვანელის თქმით გაამარტივებს მათ დაფინანსებას და ინვესტორების მოძიებას. ძალიან მნიშვნელოვან საკანონმდებლო რეფორმის პარკლებში ეს ეხება სწორედ venture და angel საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონს, რომელიც სწორედ იმას უზრუნველყოფს, რომ სწორი სამართლებრივი რეგულაცია იყოს და გაუადვილდეს ქართულ ბიზნესს ამ მიმართულებით დაარეგისტრირონ ფონდები. კონკრეტული ვადები არის ზუსტად საშემოდგომო სესიაზე ჩვენ გვინდა რომ ეს უკვე პარლამენტს წარუდგინოთ ჩვენი მხრიდან. ასევე მიმდინარეობს წილობრივ და სასესხო crowdfunding-ის პროექტზე უკვე საბოლოო შეთანხმების ჩვენ მუშაობთ სტარტაპის სამართლებრივი სტატუსის განსაზღვრაზე. ეს არ იქნება რა თქმა უნდა იურიდიული ფორმა, იურიდიული ფორმა იქნება ჩვეულებრივად შპს ან სააქციო საზოგადოება და ასე შემდეგ. სახელმწიფოს მხარდაჭერის პროგრამები არა მარტო ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოსი, არამედ სხვა სახელმწიფო სტრუქტურების თუ მუნიციპალიტეტების თუ ასე შემდეგ იყოს ტარგეტირებული მართლა სტარტაპებს და ინოვაციურ კომპანიებზე და არ იყოს ასრთა სხვადასხვაობა ამ მიმართულებით. რამდენიმე წელია რაც ჯიტას საგრანდო პროგრამა არსებობს და ცხადია ამაში ბიუჯეტის საკმაო მოცულობის თანხები იხარჯება. ამ საკითხს ყურადღების გარეშე ვერ დავტოვებდით და ვკითხეთ სააგენტოს ხელმძღვანელს პროექტის არსებობიდან დღემდე რა თანხაა სახელმწიფო სახსრებიდან გაცემული და როგორ მიმდინარეობს ამ რესურსების შემდგომი მონიტორინგი, რათა რეალური შედეგი დავინახოთ და არამიზნობრივად არ დაიხარჯოს ეს თანხა, როგორც ტრადიციულად სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების დროს ხდება ხოლმე. ეფექტიანობას ვამოწმებთ სწორედ იქიდან გამომდინარე თუ რამდენი სტარტაპი იქნება წარმატებული და რამდენი სტარტაპი გავა გლობალურ ბაზარზე. დღეს გვყავს მხოლოდ რამდენიმე სტარტაპი, რომელიც საერთაშორისო ბაზარზეა, თუმცა საკმაოდ კარგად არიან წარმოდგენილი ბევრ ქვეყანაში, მაგალითად დავასახელებ Wi-Fi-ს, რომელიც ასევე ციფრული მარკეტინგის მიმართულებით მუშაობს. ასევე არის Quick Cash, რომელიც არის ფინანსური ტექნოლოგიების მიმართულებით, მაგალითად Pulsar-ს გამოვყავდი კიდე ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში აფართოვებს და ასე შემდეგ. რომ მე შედეგს სწორედ ამ 650 ლაინის საგრაფო პროგრამასთან ველოდებით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთ წელიწადში ჩვენ რეალური ხელშესახებ შედეგებს დავინახავთ
ციფრებში გამოხატულს მათ შორის ქართულ ეკონომიკაში მთლიანობაში 57 სტარტაპი არის დაფინანსებული და შესაბამისად 5.500.000 ლარი არის გამოყოფილი. მოკლედ წარმატებები ჩვენ სტარტაპერებს ჩვენ ბუნებრივია ყველა სეზონზე განსაკუთრებულად უჭერთ მხარს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას გამომდინარე იქიდან რომ სწორედ ტექნოლოგიები ინოვაციები და მსგავსი ტიპის სიახლეები სჭირდება ჩვენს ქვეყანას ნებისმიერ სექტორში იქნება ეს მედიცინა ონლაინ ვაჭრობა იურიდიული საკითხები თუ სხვა მიმართულებები ასე რომ BMG-ის მაყურებელს ახალი სეზონიდანაც პირდებით რომ ჩვენი ყურადღება და მხარდაჭერა სტარტაპერებს და მათი გარემოს განვითარებას ნამდვილად არ მოაკლდება. მადლობა ლევანს მიმოხილვისათვის, საინტერესო ინტერვიუსათვის და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ინფორმაციებისთვის. წინ ახლა სარეკლამო პაუზა გველდება და უკვე ბიზნეს სიახლეებით გიბრუნდებით. ექვსთვეში საქართველოს დერეფანში 18 მილიონი ტონა ტვირთი გადაიზარდა, რაც წინა წლის 6 თვის მაჩვენებელს 200.000 ტონით აღემატება. წლის პირველ ნახევარში ქვეყანაში სულ 287 სამოხელეო დანაშაულია რეგისტრირებული, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 15%-ით ჩამორჩება. სოკარმა თანამშრომელთა ევაკუაციაზე განაცხადა, კასპიის ზღვაში მდებარე ობიექტზე ღია ტიპის სამუშაოები ძლიერი შტორმის გამოა შეჩერებული. ფანაგლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს წევრებად ახალი კანდიდატები დასახელდნენ. მამუკა ხაზარიძის და ბადრი ჯაფარიძის ჩამონაცვლებლად 3 კანდიდატი არის დასახელებული. მაიკ ქაუგილი, საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატის პრეზიდენტი, თედ ჯონესი, საერთაშორისო იურიდიული ფირმის დენტონსის უფროსი მრჩეველი და პატრიკ უაზა, კონკორდ კაპიტალის პრეზიდენტი. კანდიდატების დანიშვნა თვის ბოლოსთვისაა და გეგმილი პარტნიორთა კრებაზე. ისინი მამუკა ხაზარიძეს და ბადრი ჯაფარიძეს შეცვლიან. რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული ინფლაციის მაჩვენებლებმა წლიურ ჭრილში ფასების 4.6%-იანი ზრდა აჩვენა. სურსათისა და პირველადი მოხმარების პროდუქტების იმპორტიორებმა ფასების ზრდა უკვე დაანონსეს. ინფლაციაში ფასების ზრდას ჯანდაცვის სექტორში 29% პუნქტიანი წვლილი აქვს. ასახული უშუალოდ სამედიცინო პროდუქციაზე, აპარატურასა და მოწყობილობების ქვეჯგუფში კი ფასები თითქმის 5%-იან ზრდას აჩვენებს. სტატისტიკა ფასების ზრდას ადასტურებს, ნახოთ რას ამბობს ამასობაში მოსახლეობა და რამდენად აისახება ეს მათ ჯიბეზე. ადრე თუ ვხარჯავდი 50 ლარს, ეხლა 70 ლარს ვხარჯავ. არ სარგებლობთ სპეციალური პროგრამით, რომელიც ქრონიკული დავა. იცით, არ შედის ის მედიკამენტები, ჩემი მედიკამენტები რატომღაც არ შედის. რაღაცა იაფფასიანი ისინი შედის მედიკამენტები. გაიზარდა 5-ჯერ. რამდენს ხარჯავდით დაახლოებით და ახლა რამდენ? მე არ ვიცი რამდენს ხარჯავდი დაახლოებით, მაგრამ ძალიან ბევრს ხარჯავ ახლა. ზოგს ვერ ვყიდულობთ. მე რასაც ვყიდულობ, იმაზე არ არის შეცვლილი. წნები დამწერებსაც. სხვაზე არ ვიცი. გვაინტერესებს თქვენი აზრი ბოლო პერიოდში, არ ბოლო თვეების განმავლობაში თუ გაიზარდა ფასები, როგორ გაიზარდა? ძალიან გაიზარდა. აი დაახლოებით რა თანხა გჭირდებათ ყოველთვიურად? მე ჩვენ ავანტობები ვართ სახში და ალბათ ერთი სუმცირედ 60-70 მაინც. მე და ჩემი ქმარს ერთად 200 ლარი მაინც ჭირდება. ბოლო პერიოდში არის გაზრდილი ეს ფასები? ძალიან. წნევის სასავსო წნევის წამლებმა გაიზარდეს, მაგრამ ეხლა თქვენს რომ რაღაცა წამლებიო ისე იგივე ფასად იქნება თუ რაღაც უფრო დააკდება და კონკრეტულად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ გაუგებარია. ძალიან დიდ ფასებთან არის დაკავშირებული ყველაფერი ესე. ახობით რამდენი ხანია რაც მოიმატა? ეს ლარის კურსთან არის კავშირში, როგორ ფიქრობთ თუ? მე მგონი ლარის კურსთან არის დაკავშირებული და აწი მე მგონი თუ ლარს დაუკლეს მაინც იქნება ეს ფასები. წამლების დიდი ნაწილი საქართველოში იმპორტირებულია, შესაბამისად ბუნებრივია, რომ ლარის კურსის გაუფასურება იმპორტირებულ პროდუქციასაც აწურებს. ივლისისთვის მონაცემებით 4.6%-იანი ინფლაციაში ფასების ზრდას ჯანდაცვის სექტორში 29% პუნქტიანი წვლილი ჰქონდა. უშუალოდ სამედიცინო პროდუქციაზე და აპარატურაზე შესაბამისად 5%-იანი ზრდა აისახა. PSP ჯგუფის დამფუძნებელი და პარლამენტარი კახა უქრიაშვილი ამ ყველაფერზე BMG-სთან ამბობს, რომ მედიკამენტების ფასები ყოველთვის მიყვება ლარის კურსს, თუმცა ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ლარი გამყარდა და შესაბამისად ცვლილება ჯერ არ დაფიქსირებულა. ბიზნესმენი ამბობს, რომ წამლების გაცვლილება იმ შემთხვევაშია მოსალოდნელი, თუ ლარის კურსი დოლართან მიმართებით 3 ლარიან ნიშნულს გადასცდება. თუ 2095 არას და იმედი მაქვს და ვთვლი რომ ახალ წლამდე წესით უნდა იყოს 2095-ის ფარგლებში, მაშინ მედიკამენტების ფასები არ შეიცვლება. ტოტალური
ისეთი გაძლიერება არ მოხდა. შეიძლება ზოგიერთ მედიკამენტზე სადაც მარჟინალობა დაბალი იყო, შეიძლება შესაძლებელია სერვისი იყო რაღაცა სივილება. თუ ეროვნული ვალუტა არ დასტაბილურდება, სექტემბრიდან მედიკამენტებზე შესაძლოა ფასები გაიზარდოს. ამასთან დაკავშირებით უკვე ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციების პრეზიდენტი ირინა ჭელიძე საუბრობს. სპეციალისტი ვატო სულგულაძე კი აღნიშნავს, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში რიგ მედიკამენტებზე ფასები 18%-მდე ზრდასაც აფიქსირებს. არის გარკვეული ფარმაცევტული ნაწარმი, რომელიც 400%-ით გაძვირდა. ნებისმიერი კურსის შეცვლა გამოიწვევს მედიკამენტების ფასის ზრდას. და ეს არც კარგი, არც ცუდი. ეს არის ნორმალური მოვლენა, იმიტომ რომ კომპანიები, რომლებიც საქართველოში არსებობენ, რა თქმა უნდა, თავის წაგებაზე არ წავლენ. მით უმეტეს იმ სიტუაციაში, როდესაც 80% მეტ ბაზარი ეკუთვნის 60 კომპანიას. ბოლო 1 წელი რო ავიღოთ, სადღაც საშუალოდ 15-18%-ია და რატო ეხლა საშუალოდ რატო ვიძახი? იმიტომ რომ ეს მედიკამენტები, რომელიც საერთოდ არ იზრდება ფასი, თქვა ეს იქნება იოდი, ბინ, ისეთი რაღაც არის მედიკამენტები, რომელიც სერიოზულად ფასი იზრდება. არის მედიკამენტები, რომელიც 2017-დან გაიზარდა 400%. ძალიან დიდი პანიკა გამოიწვია, როდესაც გახდა დოლარის კურსი 3 და ევრო მაიწია 2.35-ზე ზევით. და უკვე ეს ისეთი ნიშნული იყო, რომელიც ძალიან ისეთ გადახედვას მოითხოვდა ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მედიკამენტების ფასის თვითღირებულების მაჩვენებლით წავიდა უკვე მინუსში. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო რეგიონებიდან პაციენტების ტრანსპორტირების გართულების შემთხვევების პრევენციის მიზნით რეაგირებას გეგმავს. სამინისტროს ინფორმაციით სპეციალური სამოქმედო გეგმა დაისახება. უკანასკნელი კვირების განმავლობაში ამაზე მუშაობა მიმდინარეობს და რეგიონებიდან გადაუდებელი მდგომარეობების გამო პაციენტების ტრანსპორტირების გართულების შემთხვევების გახშირებიდან გამომდინარე სქემა შეიცვლება. კრაკოვიდან ქუთაისის მიმართულებით პირველი ავიარეისი შესრულდა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით ბორტზე მყოფი 221 მგზავრიდან უმეტესობა პოლონეთის მოქალაქეები იყვნენ. პირველი რეისის მგზავრებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში სიმბოლური საჩუქრებით, ქართული ღვინით და ქართული წარმოების ჩირით დახვდნენ. სულ ინსტაგრამს სახელი გადაერქმევა და ის Instagram from Facebook გახდება. იგივე ბეწ გაიზიარებს WhatsApp-ით, WhatsApp from Facebook. ახალი სახელები Google-ის Play Store-ისა და Apple-ის App Store-ში მალე გამოჩნდება, თუმცა smartphone-ში აპლიკაციების სახელები ჯერჯერობით ალბათ არ შეიცვლება. Forbes-ის რეიტინგით უნდა გავაგრძელოთ ახლა საქმიანი დილის ეთერი. რამდენიმე დღის წინ top 15 ყველაზე მაღალანაზღაურებადი DJ-ის რეიტინგი გამოქვეყნდა, რომელთა შემოსავალიც წლიურად 8 ციფრიანია და ის ძალიან მიმზიდველად გამოიყურება. ისევ ლევან თაღიაშვილი ბრუნდება საქმიანი დილის მაყურებლებისათვის, რომელიც რამდენიმე გამორჩეულ DJ-ზე მოგვიყვება. ბოლო 6 წელიწადია ზედიზედ ყველაზე მაღალანაზღაურებადი DJ კელვინ ჰარისი იყო, რომელიც ყველანაირ რეკორდს ხსნიდა და მისი ქონება სხვადასხვა ინფორმაციით დაახლოებით $200 მილიონ. 2019 წლის რეიტინგს მის გარეშე ნამდვილად არ ჩაუვლია და საპატიო მესამე ადგილიც მას ხვდა წილად. რაც შეეხება რეიტინგს, მერვე, მეშვიდე და მეექვსე ადგილებზე შედარებით ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი DJ-ები გავიდნენ, მათ შორის დევიდ გეტა $18 მილიონი, მარტინ გარექსი $19 მილიონით და ტიესტო $24 მილიონით. რაც შეეხება ხუთეულს, მეხუთე პოზიციაზე დიპლოუ გავიდა $25 მილიონი. 40 წლის ამერიკელი DJ წერს სიმღერებს, არის პროდიუსერი ლოს-ანჯელესში და მას უმუშავია ისეთ არტისტებთან, როგორიცაა CA, DJ Skrillex-ი, Mark Ronson-ი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, საინტერესოა, რომ მას სხვადასხვა სამსახურების გარდა 2013 წელს ფილადელფიაში სკოლის მასწავლებელადაც უმუშავია სხვათა შორის. მეოთხე ადგილზე სტივ აუკი იმყოფება $30 მილიონი. გარდა მუსიკისა, მას დაფუძნებული აქვს აუკი Foundation-ი, რომელიც გონების შესწავლაზე მუშაობს და საკმაოდ კარგი მიღწევების აქვს მეცნიერებაში. როგორც ორგანიზაციის ვებგვერდზე ვკითხულობთ, მათი მიზანი ისეთი მსოფლიოს შექმნა, სადაც ტვინის დაავადებები აღარ იარსებებს, ტექნოლოგიები კი მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ჩვენს ჯანმრთელობაში. ასე რომ ჩვენს რეიტინგში მოხვედრილი მუსიკოსები ძალიან საინტერესო ადამიანები არიან. როგორც დასაწყისში ვახსენე, მესამე ადგილი კელვინ ჰარისის საკუთრებაა 38.5 მილიონით. მუსიკოსი 35 წლისაა და უამრავი ჰიტის ავტორია, 118 სხვადასხვა ჯილდოზეა ნომინირებული და 32 მათგანში აქვს გამარჯვება მოპოვებული.
მისი ქონება კი თითქმის 200 მილიონი დოლარია. მეორე პოზიციაზე მარშმელოა Forbes-ის რეიტინგში, რადგან მისი შემოსავალი გასულ წელს 40 მილიონი დოლარი იყო. მისი ნამდვილი სახელი კრისტოფერ კომსტოკია და ის მხოლოდ 27 წლისაა. სხვათა შორის ქველმოქმედებისგან შორს არც მარშმელოა, რადგან მან 9 მილიონი დოლარი ორგანიზაცია Kind's შესწირა, რომელიც იმიგრანტ ბავშვებს და ლტოლვილებს აქცევს ყურადღებას. არტისტმა ამისთვის პრიზიც კი მიიღო სხვათა შორის. და მივედით პირველ ადგილზე Chainsmokers მიიღო ეს პირველი ადგილი 46 მილიონი დოლარით. ის ისეთ ცნობილ კლუბებში უკრავდა, როგორიცაა XS Night Club-ი, Encore Beach Club-ი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ის ძირითადად ვეგასშია თავისი საქმიანობით დაკავებული, ხშირად უკრავს სხვადასხვა ფესტივალებზე და კერძო შოუებზე, რითიც ზრდის საკუთარ შემოსავალს. რომ შევაჯამოთ top 15-მა DJ-მ 358 მილიონი დოლარი გამოიმუშავა წელს, top 10-მა კი 272, რაც 12 მილიონით მეტია გასულ წელთან შედარებით. ასეთი ანაზღაურება აქვს ცნობილ DJ-ებს. მოგეთ შეგვიძლია რომ ამ მიმართულებითაც ვფიქროთ საამაოდ პროფესიის შეცვლას თუ გადავწყოთ რომელიმე ჩვენგანი, მაგრამ არ ამგონია რომ ამ შემთხვევაში მუსიკალურმა მონაცემებმა ხელი შემიწყოს, მე პირადად ლევანის ამბავი არ ვიცი. ამიტომ მივხვდით ისევ საქმიან დილას და ჩვენ სტუმრებს, ქართული ტვირთების უმეტესობა მეზობელი ქვეყნის გადამზიდავი კომპანიების მომსახურების სარგებლობენ, ქართული სატრანსპორტო ბაზარი კი ვერ უმკლავდება ისეთ გამოწვევებს, როგორიც არის აბრეშუმის გზის ინიციატივა და საქართველოს ლოჯისტიკურ ჰაბად ჩამოყალიბების იდეა. სტიქსი ხელს შეუწყობს ქართული სატრანსპორტო ბაზრის უფრო სწრაფ ზრდას, ასევე გაჯანსაღებას და საქართველოს როგორც საერთაშორისო მოთამაშის ჩართვას ელექტრონულ კომერციაში. ასეთია კომპანია სტიქსის შემქმნელთა მოქმედების სტრატეგია, მარტივი გამოწვევა, რომელიც საქართველოს ფარგლებსაც სდება. კომპანიის გეგმებზე და საამალო პროექტებზე უნდა მოგიყვეთ ახლა საქმიანი დილის მაყურებლებს. ლაშა გორგოშიძე, სტიქსის დამფუძნებელი გვერდება ეთერში. მოგესალმებით ლაშა, მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით ჯერ სტიქსზე მოგვიყევით, რას წარმოადგენს ის, კიდევ ერთხელ გავაცნოთ მაყურებელს. ვეცადე რომ ის თავარი, რაც თქვენ კომპანია სტრატეგიით აქვს ჩამოყალიბებული, მოკლედ მე თქვა, მაგრამ უფრო გასაგებად რომ ავხსნათ, რას წარმოადგენს სტიქსი. გამარჯობა, მოგესალმებით, ანუ მივესალმებ მაყურებელს. სტიქსი არის ქართული ბიზნესის ინიციატივა, რომ საბოლოოდ გადაწყდეს სამქვეყნის ბედი, შედგება თუ არა ის ლოჯისტიკურ ჰაბად თუ არა. ამას ეს თამამად იმიტომ აცხადებთ, რომ დღევანდელი სირთულე და გამოწვევები, რაც არა მარტო ქვეყანას, არამედ ზოგადად ლოჯისტიკურ ბაზარს აქვს საქართველოში, აუცილებლად საჭიროებს ტექნოლოგიურ გადაწყვეტას იმისთვის, რომ უფრო ეფექტურად მოხდეს ამ სფეროში. ტექნოლოგიებმა როგორ უნდა გადაწყვეტოს ტრანსპორტის ჰაბი იქნება თუ არა ქვეყანა? აი, ამათ მოგიყვებით, თუმცა ძალიან მარტივად. პირველ რიგში ევროკომისრები, რომლებიც ჩამოდიან ხოლმე საქართველოში სხვადასხვა ფორუმებზე და ღონისძიებებზე, მოგვიწოდებენ, რომ ის გვირაბები, ინფრასტრუქტურა, პორტები და რკინიგზები, რომლებსაც ვაშენებთ, ვერაფრით ვერ დაიწვირთება, თუ არ იქნება ციფრული კავშირი სხვადასხვა ბაზრებს შორის. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ ევროპას და აზიას შორის კავშირზე. რა ტიპის კავშირზე არის საუბარი? ანუ რა ტიპის ციფრულ კავშირზე არის საუბარი? წეგან საუბრობთ, რომ რეალურად ფურცელზე აღარავინ აკეთებს ხო განგარიშებას, თანამედროვე ტექნოლოგიები ამის ხელშეწყობას აკეთებს, მაგრამ მეორეს მხრივ, რამდენად არის ეს სისტემატიზებული და რამდენად არის თანხმდრა შიგებს სხვა დანარჩენ მსოფლიოსთან? აი ეს ნაწილი სტიქსისთვის რა ეტაპია? ზუსტად ამაზე საუბარი, ანუ არსებობს ტექნოლოგიური გადაწყვეტილებები გამგზავნებისთვის, ტურისტის და გადამზიდავებისთვის. ეს არის ონლაინ პლატფორმები ზუსტად იმ სტილის, როგორიც არის მაგალითად უძრავი ქონების ბაზარზე Airbnb, ან არის ტაქსის ბაზარზე Taxify, ან Uber-ი, ან ნებისმიერი სხვა, რაც აკავშირებს გამგზავნებს გადამზიდავებთან. ანუ ჩვენ ვქნით ორ პროდუქტს, აქედან ერთი არის პლატფორმა, რომელიც საშუალებას მიცემს ქართულ გადამზიდავებს ცდომა კონდეთ საერთაშორისო ტვირთებზე და იმისთვის რომ საერთაშორისო აქტორებმა შეძლონ ქართულ გადამზიდავებს ენდონ და მიცენ, ესე ვთქვათ, შეკვეთები, ამისთვის ჩვენ ვქნით დამატებით სერვისებს, მაგალითად ტვირთის მონიტორინგს ან
გამარტივებულ დაზღვევას ან სხვადასხვა სერვისებს იმისთვის, რომ ქართველი გადამზიდველი უფრო მიმზიდველები გახდნენ საერთაშორისო ბაზარზე. ანუ თუ წერად გავიხრათ ჩვენს მაყურებელსაც რომ ავხსნათ, ეს ნიშნავს რომ არ არის აუცილებელი თქვათ რომელიმე ქართველ ოპერატორსა და უცხოელ ოპერატორს შორის კავშირს რომ ერთმა მეორეს მიაწოდოს ინფორმაცია ხელით, გადაუგზავნოს ამ სტოს ვიხმარ attachment-ით ფაილი და უთხრას რომ ეს არის ჩემი რეალობა. ეს ნიშნავს რომ იქნება სისტემა, რომელიც ხელმისაწვდომია ყველა მხარისათვის და რომელიც აჩვენებს რეალურად დინამიკას იმისა, თუ რა ფორმით შეიძლება ესა თუ ის რესურსი იყოს გამოყენებული. კი ბატონო, ეს ნამდვილად ასეა. ამ სისტემის ძალიან დიდი უპირატესობა არის ის, რომ ხდება სხვა ინფორმაციის შეგროვება იმასთან დაკავშირებით, როგორ მუშაობენ ქართული ოპერატორები, რა ფასებია ბაზარზე, რა მიმართულებებია აქტუალური. ზოგადად ეს სტატისტიკა არის გამოსადეგი არა მარტო ქართული კომპანიებისთვის, რომლებიც აპირებენ განვითარებას ლოჯისტიკურ ბაზარზე, არამედ საერთაშორისო აქტორებისთვისაც, აი მაგალითად, როდესაც ქართულ ტურისტებაზე არის ხოლმე კვლევები, ან ხდება ანალიზი იმის თუ რა დინამიკა სხვადასხვა საკონტეინერო, სახმელეთო, სარკინიგზო თუ სხვა გადაზიდვების მხრივ, ამ შემთხვევებისთვის იდეალურია ჩვენ ვიცოდეთ შეიძლება შესაძლებლობა გვაქვს რომ ვიცოდეთ ლაივში, ესე ვთქვათ, რა სიტუაცია ბაზარზე. რა მასშტაბს მოიცავს, ანუ ცალსახაა რომ ის რაც ხდება თქვა დღეს საქართველოს რომელიმე პორტში ან რომელიმე სარკინიგზო გადაზიდვისას არ არის ამოგლეჯილი რეალობა. ეს უკავშირდება თითქმის მთელ მსოფლიოს, ყოველ შემთხვევაში ევრაზიის კონტინენტზე რამდენიმე ქვეყანას მაინც იმისთვის რომ ამ ტვირთების საწყის და საბოლოო დანიშნულების მიმართულება ვიცოდეთ. რა მოცულობის ინფორმაციის დამუშავება დაგჭირდებათ თქვენ ერთი სრული თქვა პაკეტის შესაქმნელად რომელიმე კომპანიამ რო დაგიქირავოთ და ეს უნდა გითხოთ დღეს ყავთ თუ არა პორტ რომელიმე კომპანია ან იგეგმება თუ არა რომელიმეს გამოჩენა და დაახლოებით რა ტიპის ბაზის შექმნაზე არის საუბარი იმისათვის რომ სრული სურათის დანახვა შეძლოს ნებისმიერმა თქვა დაინტერესებულმა კომპანიამ. კი ბატონო, დღესდღეობით სულ სამი კვირაა რეალურად რაც ჩვენმა კომპანიამ დაიწყო გაყიდვები, ესე ვთქვათ, ანუ რაც გადამზიდავებს და გამგზავნებს აქვს საშუალება რომ დაინკონტაქტონ ერთმანეთს ჩვენი სისტემის მეშვეობით და გადაზიდონ ტვირთები. ამას ვაკეთებთ საქართველოს მასშტაბით, ჯერჯერობით. ანუ ზუსტად იმას, რაც გვინდა გავაკეთოთ აბრეშუმის გზის მასშტაბით, ვაკეთებთ აღმოსავლეთ-დასავლეთ მაგისტრალის დისტანციაზე, შეიძლება ითქვას აი ბათუმი-თბილისის მიმართულებაზე და სხვა ქართულ მარშრუტებზე. ჩვენი მიზანი არის რომ რაც შეიძლება მეტად ამაღლდეს ეფექტურობა. ანუ, როდესაც ხდება ტვირთის მოთხოვნის განთავსება ტვირთის გადაზიდვის თაობაზე, მომენტალურად ამას იგებს ყველა გადამზიდავი, რომელიც ამავე მიმართულებით გადაზიდავს ტვირთს. შესაბამისად, მათ აქვს საშუალება, რომ თუ უკვე დატვირთულები არიან, უკანა გზაზე წამოიღონ ტვირთები უფრო იაფად და უფრო ადეკვატური ფასის შესთავაზონ მომხმარებელს, ან თუ გზად მარშრუტს ემთხვევა დაუშვათ მოთხოვნა მომხმარებლის, შეუძლიათ რომ შეავსონ თავიანთი სატვირთოები ან სხვა სატრანსპორტო საშუალებები ტვირთებით და ეს იწვევს ზუსტად იმას, რომ ეფექტურობა მატულობს ბაზარზე. ანუ სარიელი სივრცეების შევსება ხდება, დღეს ამას ვაკეთებთ ჩვენ. ფაქტობრივად დაუტვირთავი რეისების შესრულების თავიდან აცილების შესაძლებლობა ჩნდება კომპანიებისთვის, რომლებიც X გამოიყენებენ და ამ ინფორმაციას თვალს მიადევნებენ და მეორე მხრივ გადამზიდავებისთვის შესაბამისად შედარებით დაბალი ტარიფების შეთავაზების შესაძლებლობა, იმიტომ რომ ის გზა მაინც გასავლელი იქნებოდა ამ თუ იმ ოპერატორს. რა თქმა უნდა, ეს ხელს უწყობს როგორც გადამზიდავების ბიზნესის განვითარებას და უფრო სწრაფ ზრდას და სწორ დაგეგმვას, ასევე ხელს უწყობს გამგზავნებისთვის ნორმალური და ხელმისაწვდომი ფასის შეთავაზებას. ამ სამი კვირის განმავლობაში კომუნიკაცია ვისთან გქონდათ? საქართველოს და ისიც იმაზეც უნდა გადავიდეთ, რომ საქართველოს არ არის თქვენი მთავარი სამიზნე, თქვენ რეალურად ქვეყნის ფარგლებს გარეთაც აპირებთ ამ შეთავაზების გაკეთებას. რა ტიპის კომპანიებისათვის აპირებთ ჩვენს ქვეყანაში ამ შეთავაზების გაგზავნას? იყო თუ არა გამოხმაურება და რა გეგმები გაქვთ ამ სამი კვირიდან გამომდინარე უახლოეს პერიოდში? ანუ პირველი პროექტი, რაზეც მუშაობას დაიწყებთ, რა შეიძლება იყოს? პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ ლოჯისტიკა არ არის სამწუხაროდ სფერო, ცოტა ფარდებს მიღმა სფეროა, ანუ არ არის ის სფერო, რომელიც ფართოდ რეკლამირდება ან ბილბორდებზე შეიძლება შევხვდეთ. ამიტომ ადრესატიც ცოტა ყავს და შესაბამისად
მათთან უშუალო კომუნიკაცია მიდის ხოლმე, იმიტომ რომ ერთი და იგივე ტრადიციული ბაზარი არის, როგორც მომხმარებლებისათვის, ასევე მომსახურე სფეროს წარმომადგენლებისათვის. კი ბატონო, თუმცა ბაზარი საკმაოდ დიდია. ანუ იმის თქმა მინდა რომ ბიზნესი ყოველთვის რეაგირებს უკეთეს ფასზე, უკეთეს პირობაზე, მეტ კომფორტზე და ხელმისაწვდომობაზე. ანუ ნაკლებ დროს თუ დახარჯავენ ადამიანები იმაში, რომ თავიანთი ფარდის უკანა საქმეები დაარეგულირონ და ამით მიიღებენ უფრო კარგ ან შემოსავალს ან შედეგს, ამას ვცდილობთ, რომ აუხსნათ და მივაწოდოთ ადამიანებს ეს ხმა ამ სამი კვირის მანძილზე სწორედ ამაზე ვიმუშავეთ. კომპანიები, რომლებსაც შევხვდით, არიან როგორც სამომხმარებლო პროდუქტების იმპორტიორები, ასევე ექსპორტიორები, ღვინის მწარმოებელი კომპანიები, ჩვენ პორტფელიოში უკვე არიან კომპანიები, რომლებიც სამედიცინო ინვენტარის იმპორტს აკეთებენ, ან რომლებიცაც ღვინო გააქვთ ევროპაში. ასევე აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა დიდ ქართულ ორგანიზაციებთან, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენი მთავარი ფოკუსი არის გლობალურ ბაზარზე გასვლა. ანუ დღესდღეობით ჩვენი პროექტი, ესე ვთქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სატესტო რეჟიმშია, იმიტომ რომ სექტემბერში ვაცხადებთ საინვესტიციო რაუნდს, სადაც ველოდებით უფრო მეტ ინვესტიციას იმისთვის, რომ დავიწყოთ გაფართოება. ანუ მივედით იმ ეტაპზე, როდესაც გავტესტეთ ეს პროექტი, ორი პროდუქტი გვაქვს, რომლებიც მინიმალურ პროდუქტს ეძახით, რომელიც შეგვიძლია უკვე რაუნდის დასასრულს, როდესაც სათანადო ინვესტიცია გვექნება, რომ გლობალურ პროდუქტად გადავაქციოთ. თანამშრომლობთ ანაგლის კონსორციუმთანაც, მათ შორის, რომელიც დაინტერესებულია ზუსტად აი ამ ინფორმაციის მიმოცვლით, ანუ SSA Marine-იც ოპერატორი, რომელიც იქნება ამ პორტის უშუალოდ კონსორციუმთან არის თქვენი შეთანხმება თუ ამერიკულ SSA Marine-თან? უშუალოდ კონსორციუმთან, კი ბატონო, მასთან დაკავშირებულ ხარ. და თუ არ არის კომერციული საიტი, რა ტიპის თქვათ ინფორმაცია უნდა შექმნათ და ამუშავოთ ამ მიმართულებით? ჩვენ ვუწევთ კონსორციუმს მოთხოვნის შესაბამისად, თუმცა ინფორმაციას გადამზიდავების შესახებ, ანუ იმ სახმელეთო გადაზიდვების შესახებ, რომლებიც ხორციელდება საქართველოს მასშტაბით, მათ აქვს ჩატარებული კვლევა, რომელიც გულისხმობს 2024 წლისთვის 70,000 სატვირთოს მომსახურებას სპორტისთვის, რაც ძალიან სათულოა, იმიტომ რომ ქართული ესე იგი ლოჯისტიკური ბაზარი ვერ ეწევა ამ განვითარებას 2024-ში ჩვენ არ გვექნება ამ დინამიკას დასატარებელი ეს რაოდენობის სატვირთოები შესაბამისად მოხდება ის რომ ისევ თურქული კომპანიები დაიწყებენ ქართული ტურისტების დარებას ანუ ნაკლებ ეკონომიკურ ბენეფიტს მიიღებს საქართველოს ანაკლიის პორტიდან იმ შემთხვევაში თუ დროულად არ მოხდა ამ ბაზრის გაჯანსაღება ზუსტად ამიტომ ვაძლევთ ჩვენ საშუალებას პატარა მეწარმეებს, რომ ციფრულ ელექტრონულ სივრცეში შეეჭიდონ დიდ ტვირთებს, ესე ვთქვათ და მათ რისკებს ვაზღვევთ სხვადასხვა სერვისებით. რამდენად რეალისტურია, რომ თქვენ ყველა გადამზიდავისაგან გქონდეთ ინფორმაცია? ანუ მე თუ ვარ რომელიმე პატარა გადამზიდავი, სამი თქვათ სატვირთოთი ან რაღაც მსგავსი, ჩემ შესახებ არსებობა, იცით რომ არსებობ ბაზარზე, მაგრამ მე შეიძლება არ გაწვდით თქვენ ინფორმაციას, რა მარშრუტს გავდივარ. აი ეს რამდენად გაძლევთ იმ შესაძლებლობას, რომ სრული სურათი დაუდოთ დამკვეთს? ჩვენი ბიზნეს მოდელი შედგება ცნობილი ერთი სტრატეგია არსებობს hook and bait ეძახიან ანკესის და მსხვერპლის სტრატეგიას, სადაც თავაზობთ გადამზიდავებს ძალიან ხელმისაწვდომ და იაფ პროდუქტს, რომელიც ეხმარება მათ თავიანთი ოპერაციების დაგეგმვაში, ანუ მათ საშუალება აქვთ, რომ ის თავიანთი სავი ავტომობილი აკონტროლონ, უყურონ რუქაზე როგორ გადაადგილდებიან ეს მძღოლები, მიცენ მათ დავალებები, განსაზღვრონ ფინანსები ამ ავტომობილების შეკეთების განრიგი, ესე ვთქვათ და ასე შემდეგ. ეს არის ხელსაწყო, რომელსაც ყველა გადამზიდავი იყენებს, ვისაც 3-ზე მეტი ავტომობილი ყავს, ესე ვთქვათ, და საბაზრო ფასი დაახლოებით $500-დან იწყება ასეთი პროდუქტების. ჩვენ სულ რაღაც ვფიქრობთ, რომ 50 ლარა, რა თქმა უნდა, რომ შევთავაზოთ ქართულ მომხმარებელს ანალოგიური პროდუქტი, რომელიც ინოვაციურია იმით, რომ არის იმდენად მარტივი გამოსაყენებლად, რამდენადაც ქართველმა სატვირთოს მსხვილმა შეიძლება რომ გამოიყენოს. აქედან ჩვენ მივიღებთ ინფორმაციას იმის თაობაზე, რა მარშრუტები და განრიგები აქვთ
გადამზიდავებს და შეგვეძლება რომ და რა ტვირთები მიაქვთ. ასე რომ შეგვეძლება რომ შევსთავაზოთ მოცემულ თარიღებში კონკრეტული ტვირთების უკანა გზაზე წამოღება, რომელიც ემთხვევა მათ მიმოსვლის სიხშირეს ან ინტენსივობას. რკინიგზასთან დაკავშირებით თუ გქონდათ კონსულტაციები საქართველოს რკინიგზიდან და იმაზე ოპერირებადი თქვა კომპანიებიდან რამდენად არის თქვა სურვილი რომ ჩაერთონ ამ სქემაში იყვნენ ინფორმირებლები და მეორე მხრივ შესაძლოა შეთავაზებებთან დაკავშირებით ახალი კლიენტები იპოვონ ამ პლატფორმის დახმარებით. კი ბატონო, საქართველოს რკინიგზა ისევე არის სახელმწიფო შეფასება ჯერჯერობით ჩვენს პროექტში კომპანიაში 5%-ის წილის მფლობელი არის ეკონომიკის სამინისტრო, ამიტომ ძალიან გვიადვილდება ხოლმე კომუნიკაცია სხვადასხვა სტრუქტურებთან. ჩვენ თავიდან დავიწყეთ სახმელეთო ავტო გადაზიდვებით, ესე ვთქვათ, მივახციეთ გარკვეულ შეთანხმებას ანაკლიის კონსორციუმთან და საქართველოს ფოსტასთან თანამშრომლობთ ასევე. რკინიგზა არის შემდეგი ეტაპი, იმიტომ რომ რკინიგზას ნაკლებად აქვს ხოლმე საშუალება, რომ აი ეს მაქსიმალურად ეფექტურად ცდილობს ისედაც რომ გამოიყენოს თავის გადაზიდვებთან. შესაძლოა რესურსებიდან გამომდინარე ტვირთოს მაქსიმალურად. ამიტომ ბოლო იქნება რკინიგზა, რომელსაც მივაკითხავთ. საქართველოს ფოსტა ახსენეთ და ფოსტის შემთხვევაში რა სქემა მუშაობს? ჩვენ გვინდა რომ საქართველოს ფოსტა იყოს პირველი გადამზიდავი, რომელიც ტვირთის განთავსებისას შემოგთავაზებთ საკუთარ ფასს. ზოგადად მომხმარებლებს ქართულ ბაზარზე არ აქვთ ხოლმე ინფორმაცია გადაზიდვის რეალური საფასურების თაობაზე და ამიტომ როგორც აღნიშნეთ არ რეკლამირდება ეს სფერო აქტიურად, ამიტომ ხშირად ფორვარდერების სხვერპლი ხდებიან ხოლმე, ესე ვთქვათ და გაცილებით უფრო დიდი ფასის გადახდა უწევთ, ვიდრე საჭიროა. ჩვენ გვინდა რომ საქართველოს ფოსტა იყოს ერთგვარი სტანდარტი, რომელსაც არა მარტო ამანათების, არამედ ტვირთების გადაზიდვის უნარიც აქვს. და სისტემა ავტომატურად, როდესაც ტვირთს განათავსებთ, რაგითვალოთ და შემოგთავაზოთ ფოსტის ტარიფი. ეს თქვენ საშუალებას მოგცემთ, რომ სანამ ელოდებით სხვა შემოთავაზებებს, იცოდეთ საორიენტაციო ფასი, იცოდეთ სახელმწიფო შეფასება, ესე ვთქვათ, როგორ საშუალო ფასს გთავაზობთ, მომხმარებლისთვის არის დამატებითი ინფორმაცია და თუ მოხდება ისე, რომ არც ერთი გადამზიდავი გზად არ შეგხვდებათ, ანუ არავინ არ შემოგთავაზებთ თავიანთ სერვისს, ფოსტა მაინც დააგვაყოფილოს მოთხოვნას. შემოდგომაზე ველოდებით ახალ ეტაპს, წარმატებას გისურვებთ ამ ნაწილში და რა თქმა უნდა, ყველა იმ ურთიერთობაში, რომელიც დღეს არსებობს და მომავალში აუცილებლად კიდევ უფრო მეტი იქნება, თუმცა ეს მხოლოდ სამი კვირის მონაგარია ოფიციალურად დაწყებული სამუშაოებიდან. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ლაშა გორგოშიძეს X-ის დამფუძნებას მასპინძლობთ საქმიანი დღის ეთერში. ძალიან საინტერესო პროექტია და დავწუნებულია, რომ ის მონაცემები, რომელიც ამ პლატფორმაზე შეგროვდება, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. არ მხოლოდ კერძო სექტორისათვის, არამედ სახელმწიფოსთვისაც. მადლობა კიდევ ერთხელ მას ჩვენთან ერთად ყოფნისათვის. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გოლდება, იქამდე გადავხვდეთ გრძელვადიან ამის პროგნოზს და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
მთავრობამ პლასტიკის პარკების აკრძალვასთან დაკავშირებით რეგულაციების შეარბილა. შესაბამისი ცვლილებები პლასტიკისა და ბიოდეგრადირებადი პარკების რეგულირების წესში 26 ივლისს შევიდა მთავრობის გადაწყვეტილებით. რა შემთხვევაზე არ გავრცელდება ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნის დეტალებზე სასაუბრად თათია ჩაფიჩაძე გვერდება და მასპინძლოდ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენების მართვის პოლიტიკის სამმართველოს უფროსის მოვალეობის შემსრულებელს ქრისტინია ვარდანაშვილს მოგესალმებით თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დიახ, საქართველოს მთავრობის ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით 2018 წლის 1 ოქტომბრიდან ჯერ კიდევ 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია აიკრძალა. ამავე რეგლამენტის მიხედვით კი 1 აპრილიდან სრულად აიკრძალა ოქსოდეგრადირებადი პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია. კოდექსის მიხედვით რეგულირების წესის დარღვევის მეწარმე სუბიექტების 500 ლარი დაჯარიმებასა და შესაბამისი პროდუქციის კონფისკაციას განმეორებით ჩადენილი ქმედებაც კი 1000 ლარი დაჯარიმებას იწვევდა. უფრო ცლად თემასთან დაკავშირებით ქრისტინე ვარდანაშვილს ვსტუმრობთ. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით პირველ რიგში შერბილებაზე ვისაუბროთ, რატომ შერბილდა კოდექსი და რა დათქმებს ითვალისწინებს, რა შემთხვევაში არ ვრცელდება მათზე რეგლამენტი. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, რაც შეეხება კოდექსს, ტექნიკურ რეგლამენტს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, 26 ივლისს მთავრობის მიერ მიღებული იქნა დადგენილება ტექნიკურ რეგლამენტში პლასტიკის და ბიოდეგრადირებადი პარკების რეგულირების წესში ცვლილებების შეტანის თაობაზე და უფრო განიმარტა კონკრეტული პარკების სახეობები, რომლებზეც არ გავრცელდება რეგულირება. ეს არის შესაფუთი მასალები, ანუ პარკები, რომელიც შესაფუთად გამოიყენება. ეს არის პლასტიკის ოქსოდეგრადირებადი და ოქსობიოდეგრადირებადი პლასტიკის პარკების წარმოება ექსპორტის მიზნით. ეს არის პარკები, რომლის სისქე 50 მიკრონზე მეტია, ხოლო სიგრძე სიგანი არის 45 და 70 სანტიმეტრი და ეს არის ეგრეთ წოდებული DHL-ის პარკები, რომელიც თავისუფალ სავაჭრო ზონებში გვხვდება. რა გახდა მიზეზი შერბილების, რატომ მოხდა ახლა გადახედვა, ვერ მოხდა გადაწყობა ბიზნესს და ეს რაღაცა ერთგვარი ხარდაჭერის გადადგმულობიჭი ძირითადად გამოიწვია ადგილობრივი ბიზნესის ჩვენმა ადგილობრივმა ბიზნესმა ვერ მოახერხა გადაწყობა ახალ რეგულირების შესაბამისად. ამიტომ ჩვენ დაუშვით მათთვის, ვინც წარმოებს პლასტიკის ან ოქსოდეგრადირებადი ან ოქსობიოდეგრადირებადი პარკების წარმოება, შესაძლებელი იქნება ესეთი წარმოება არ დაიხუროს და ექსპორტის მიზნით განხორციელდეს ასეთი პარკების წარმოება. ასევე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც არის ტექნიკური რეგლამენტმა, რაც შემოიტანა 2018 წელს მიღებული ტექნიკური რეგლამენტი ცვლილებებამდე ითვალისწინებოდა, რომ ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოება შესაძლებელი იქნებოდა მხოლოდ შესაბამისი სერტიფიცირების გავლის შემდგომ. ეს არის ცოტა გრძელვადიანი პერიოდი, რომელსაც მას კრედიტებელი, მას სერტიფიცირებელი ორგანოები არის ორი ევროპაში. შესაბამისად 2021 წლამდე მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ადგილობრივ მწარმოებლებს შეუძლია ბიოდეგრადირებადი ნედლეულის საფუძველზე აწარმოონ ესეთი ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკები. მათ არ მოეთხოვებათ 2021 წლამდე ესეთი სერტიფიცირების გავლა და შესაძლებელი იქნება თავისი წარმოება მხოლოდ ლაბორატორიული დასკვნის საფუძველზე და ეს ლაბორატორიული დასკვნა უნდა ითვალისწინებდეს, რომ ეს პარკი არ შეიცავს პლასტიკს. ანუ დღეს რა მდგომარეობა გვაქვს? ალბათ 1 აპრილიდან ავგრძელეთ პარკები, მაგრამ ფაქტია, რომ ბევრ სავაჭრო ქსელში დღემდე ვხვდებით და დაჯარიმების და ასე ვთქვათ, შემოწმების მეჩვენებელი საკმაოდ მოისუსტებს, ასე ვთქვათ. რა მივიღეთ საბოლოო ჯამში? დიდი ხანია ამ კანონ პროექტზე მიდიოდა მუშაობა, დიდი ხანია ვიცოდით, რომ უნდა გადავწყობილიყავით, მაგრამ რეალურად მივიღეთ და მე მივხვდით, რომ ლაბორატორია არ მქონდა შესაბამისი, ვერ მომოწმებდით. ძალიან ბევრ ბიზნეს პრობლემა შეექმნა, იყო იმპორტირებული პროდუქცია, რომელიც ასევე არ აკმაყოფილებდა მოთხოვნებს, მაგრამ მაინც მოხდათ ჩვენ ქსელში. როგორი სურათი გვაქვს დღესდღეობით? დღეს როგორც აღნიშნეთ, ეს ტექნიკური რეგლამენტი შევიდა ძალაში გასული წლის სექტემბერში, 1 ოქტომბრიდან ამოქმედა, 1 ოქტომბრიდან მშვენიერი ნარჩენებლები მიიღეთ, ანუ ის თხელი პარკები, 15 მიკრონზე ნაკლები პარკები და ის ნიშანდებული პარკები ჩვეულებრივად გამოჩნდა ბაზარზე, ანუ აღარ იყო ეს თხელი, ყველაზე მსუბუქი ფრაქციის პარკები, ხოლო პარკები, რომელიც 15 მიკრონზე ზევით იყო, შესაბამისი ნიშანდებით იყო, მომხმარებელმა იცოდა, რომ ეს არის პარკი, ის ნიშანდება და ის მოთხოვნები, რაც ტექნიკურმა რეგლამენტმა დააყენა, ეს სრულდებოდა. რაც შეეხება უკვე სრული აკრძალვის შემდგომ
მაინც ბიზნესისთვის არ იყო საკმარისი დრო, როგორც აღმოჩნდა ისინი, თუმცა ჩვენ როდესაც დავიწყეთ სამინისტრო ამაზე მუშაობა 2-3 წლის განმავლობაში გრძელდებოდა, ყველა მხარე იყო ჩართული და ყველამ იცოდა, რომ ესეთი ტექნიკური რეგლამენტი მომზადდებოდა და ტექნიკური რეგლამენტი გაითვალისწინებდა იმას, რაც არის გათვალისწინებული, მაგრამ მიუხედავად ამისა, ბიზნესმა ვერ გადაეწყო და შესაბამისად 1 აპრილიდან ადგილობრივი ბაზარი არ აღმოჩნდა მომზადებული. თუმცა იმპორტირებული ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკები შემოვიდა, აპრილის თვიდან იყო შემოსული. ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც საეჭვო გახდა პარკები, საიმპორტო პარკები არის თუ არა ბიოდეგრადირებადი და ეს პარკები ეხლაც არ არის შემოსული, მიმდინარეობს ამ კონკრეტულ კომპანიაზე დავა. კომპეტენტური ორგანოები იმპორტის შემთხვევაში არის შემოსავლების სამსახური და შესაბამისად დავა ჯერჯერობით შემოსავლების სამსახურში მიმდინარეობს. რაც შეეხება ადგილობრივ ბიზნესი ახლა უკვე გამოთქვავს მზადყოფნას, მათ დაიწყეს სერიოზული მომზადება ახალი რეგულაციების შესაბამისად, მოიძიეს ბაზარი, როგორც ყველა რა თქმა უნდა ვერ ამარა, რამდენიმე მსხვილი კომპანიამ უკვე როგორც ვიცი წინასწარი ხელშეკრულებებიც კი გააფორმა ამ ნედლეულის მომწოდებლებთან, გადააწყოს თავიანთი აღჭურვილობა და იმედი ვიქონიოთ ყველამ, რომ ადგილობრივი ბაზარიც ფეხს აუწყობს ახალ რეგულირებას და დები აქვს მიცემული მათ ამისთვის. ერთგვარად რაღაცნაირად რბილად მოქმედებს სახელმწიფო, ასე ვთქვათ, არ აჯარიმებს და რაღაცა ითვალისწინებს ბიზნესის აზრს. სადამდე გაგრძელდება ეს ლოგიკური მიდგომა? ესეთი ლოიალური მიდგომა გაგრძელდა იქამდე, სანამდესაც ცვლილებები შევიტანეთ. ცვლილებები უკვე მიღებული არის და ეხლა უკვე დრო არის, რომ ყველამ კანონის შესაბამისად ვიმოქმედოთ, ანუ თვითონ წარმოებელმაც და ადგილობრივი წარმოება რამდენად არის თუ ეს სრულად იმპორტირებულ მასალებს სამწუხაროდ რაც მე დავდივარ ხა ჩემი სამინისტრო არ არის ანუ რეალიზაციის ნაწილში ტექნიკურმა ელემენტმა დაადგინა რომ შემოწმებელი ანუ ზედამხედველობას უწევს ადგილობრივი თვითმმართველობები ხა კონკრეტულად მე სადაც დავდივარ რამდენჯერმე კი გამოჩნდა ეს ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკები ეს იყო აპრილის თვეში მაგრამ სამწუხაროდ იმიტომ რომ სავაჭრო ქსელებიც ერთმანეთს უყურებენ აი ჩემთან ბიოდეგრადირებადი გავყიდე მე ძვირს გადავიხდი როდესაც გვერდზე ექსელური მარკეტის სხვა პარკს ყიდის შედარებით მოიკლო და ეხლა მე პირადად რასაც ხედავ სამწუხაროდ ისე პლასმასის პარკები არის აწერია კიდევაც შემოდგენილობაზე არც მალავენ და უშუალოდ რომ არის ეს პლასტიკისგან მაგრამ უკვე ჩვენ ველოდებოდით ისევე როგორც თვითმმართველობები და ისევე როგორც ჩვენი ზედამხედველების სამსახური რომელიც შემოწმებს წარმოების პროცესში ამ პარკებს უკვე ცვლილებები შესული არის და ნამდვილად დაიწყება უკვე სერიოზული შემოწმებები. შევდეშთეთ ამ შემოწმების ნაწილში როდესაც თქვათ დამამზადებლები საუბრობდნენ ლაბორატორიული თქვათ პრობლემები არსებობდა რომ არ არსებობდა შესაბამისი ლაბორატორიები და მათ დაჭირდებოდა საზღვარგარეთ გააგზავნა თქვენ დავაც ახსენეთ, რომელიც მხარეებისათვის საინტერესო იქნება, იმიტომ რომ შედეგი ვინ უნდა და ანუ ყველა ჯერზე სამხარაულის ექსპერტიზას უნდა მიმართონ თუ შესაძლებელი იქნება, რომ მათ შორის ის მასალა იყოს შემოწმებული მარტივად. აი ეს ეტაპი სახელმწიფოს მხრიდან რამდენად არის გავლილი, რამდენად არის თუნდაც ამ რეგლამენტის ცვლილების შემდეგ ლაბორატორიის გაკეთება დაწყებული, ან რა უნდა გააკეთონ კომპანიებმა, თუნდაც ქსელური მარკეტები ავიღოთ, რომელსაც მომწოდებლისგან აქვთ შეთავაზებული რაღაცა ტიპის პარკები და იმას აწერია შემოდგენილობაში რომ ის არის ბიოდეგრადირებადი, მაგრამ შემოწმებისას აღმოაჩენს ზედამხედველი ორგანო რომ გრანტზე საუბრობდა მინისტრი, რომ და ყოფილიყო გამოყოფილი და ამ გრანტის ფარგლებში უნდა მომხდარიყო ლაბორატორიის შექმნა, მე მგონი თუ არ მიშლება. ჩვენი ლაბორატორია, ანუ იმ სტანდარტით, რაც ტექნიკურმა რეგლამენტმა დაადაგინა, ეს არის 1432 სტანდარტი, ამ სტანდარტის შესაბამისად 2021 წლის 1 იანვრისთვის უნდა იყოს მზად. მანამდე სანამ ეს ლაბორატორია იქნება უფრო გამარტივებული გზით შეუძლია ადგილობრივ მწარმოებლებს ან აიღონ სერტიფიკატი, რომელიც დაადასტურებს, რომ ისინი ნამდვილად 1432 სტანდარტის შესაბამის პარკებს ამოწმებენ, ან თუ ამ სტანდარტის სერტიფიკატს ვერ აიღებენ, ნებისმიერი აკრედიტებული ლაბორატორიიდან დასკვნა, რომ მათი წარმოებული პარკი არ შეიცავს პლასტიკს. ეს იქნება სამხარაული თუ ეს იქნება ნებისმიერი სხვა ლაბორატორია, რომელსაც აქვს შესაბამისი აკრედიტაცია. თუ ხდება დღესდღეობით, აი თუ გაქვს მაგალითად ან დაჯერიმების შემთხვევები, რამდენი იყო, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, რაიმე რეალური სურათი
რეალურად პირველი დაჯარიმებები სამწუხაროდ მე არ ვიცი, იმიტომ რომ ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით სამი კომპეტენტური ორგანო არის ამ კუთხით, ერთი არის შემოსავლების სამსახური, შემოსავლების სამსახურიდან გაციფრულები მე არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ ბევრი პირველ ეტაპზეც, მეორე ეტაპზეც ეს შემოდიოდა პარკებიდან ტექნიკური რეგლამენტის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდა ესეთი პარკების კონფისკაცია და განადგურება მოხდა, ესეთი ნამდვილად იყო შემოსავლების სამსახურს ეთნობა სტატისტიკა სამწუხაროდ მე არ მაქვს. რაც შეეხება უკვე თვითმმართველობების მიერ იყო თუ არა დაჯარიმებები ვერ გეტყვით, სამწუხაროდ არ მაქვს ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ რეალიზაციის ნაწილში თვითმმართველობები არიან კომპეტენტური ორგანოები, რომლებიც შეამოწმებენ ეს პარკები არის თუ არა, აკმაყოფილებენ თუ არა იმ დადგენილების მოთხოვნებს, რომელიც მიღებულია. კი ბატონო, ბიზნესის შიში იყო ის, რომ ვერ მოხერხდებოდა, ვერ მოასწრებდნენ და სრულად იმპორტირებული ჩაანაცვლებდა და ისინი დარჩებოდნენ, თქვათ, მათ შორის ძალიან ბევრს ჰქონდა აღებული იგივე აწარმოების საქართველოს პარკლებში სესხი, ვერ მოხდებოდა მათი დაფარვა და ასე თქვათ, გაკოტრების წინაშე დადგებოდნენ მათ ამ არგუმენტებს და პროცესს როგორ უპასუხებთ? ტექნიკური რეგლამენტი უკვე თითქმის 1 წელია ძალაში არის, სექტემბერში იყო მიღებული და ოქტომბრიდან შევიდა ამოქმედი და წამოვლები ითხოვდნენ, სხვადასხვა დროს ითხოვდნენ გადავადებისთვის, ან რაღაც ეს იყო 6 თვე, 8 თვე, 1 წელი, 2 წელიც, სხვადასხვა ვადები იყო. ამასობაში უკვე გარდა იმისა, რომ იღწევდნენ ადგილობრივი მომწარმოებელი არ ესეთი ტექნიკური რეგლამენტი იქნებოდა მიღებული, იმის გარდა კიდე უკვე 1 წელი გავიდა და თუ კიდე ეხლაც ვერ მოასწრეს, მაშინ ალბათ არ უნდათ ამ ბიზნესის გაკეთება, იმიტომ რომ საკმაოდ დრო არის უკვე გასული, რომ დაწყებული მაინც ჰქონდეთ მით უმეტეს ახლა მთავრობამ ესეთი შემადგენლობელი ცვლილებები შეიტანა, რომ აღარ სჭირდებათ მათ 2021 წლამდე სერტიფიცირების გავლა, ანუ აკრედიტაციის გავლა იმ სერტიფიცირებელი ორგანოებიდან, რომელიც არათუ ითვალისწინებს, რომ ეს ქარხანა ნამდვილად 3.412 სტანდარტის პარკს აწარმოებს და შეუძლიათ ლაბორატორიული დასკვნის საფუძველზე აწარმოონ პარკები. ანუ შეჯამების სახით რა ვთქვათ, 1 აპრილიდან აკრძალე, თუმცა არ ხდებოდა შემოწმება, მიეცათ მათ რაღაც გონირულივა და როდიდან იქნება ის სავაჭრო-ქსელებში, როცა მომხმარებელი შევა, აღარ ნახავს პლასტიკის პარკს, იქნება ბიოდეგრადირებადი და ის კანონი, რაც ამოქმედ და იქნება რეალურად და თუ კი და ეცოდინება ბიზნესაც, რომ თუ კი შეიტან სავაჭრო-ქსელს მათ შორის, თუ კი შეიტან სავაჭრო-ქსელში ამ თუ იმ პლასტიკის პარკს დაჯარიმდება. აი ეს რეალურად როდიდან ამოქმედდება? იქნება 1 ოქტომბერია 2020 წელი. არ არის ეს ტექნიკური რეგლამენტი არის ძალაში და იქ არც ცვლილებების შესვლა, არც გადავადებულ, არც არაფერი, უბრალოდ კიდე იმის გამო ცვლილებას ეს ცვლილება მიღებული არის უკვე 1 კვირა არის, რაც მიღებული იქნა და ყველას თხოვდა მომხმარებელსაც, მწარმოებელსაც, მაღაზიის სავაჭრო ქსელებსაც, რომ გაითვალისწინონ ეს, რომ უკვე ყველაფერი, ყველანაირი დრო ამოიწურა, მიღებული არის ტექნიკური რეგლამენტის ცვლილებებიც და ის მოთხოვნები, რაც აუცილებელი არის ქვეყანაში ყველამ დაიცვა. მადლობა სტუმრობისთვის. ქრისტინა ვარდნაშვილი, ნარჩენების მართვის პოლიტიკის სამმართველოს უფროსი იყო ჩვენი დილის გადაცემის სტუმარი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რომელი ავტომობილებით მოძრაობენ მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანები, გამოცემა Forbes-მა თავისივე სიაში შემოვალი ადამიანების ავტოპარკი შეაფასა და როგორც აღმოჩნდა, ისინი პრემიუმ კლასის ბრენდების მიხედვით არ არჩევენ მანქანებს და მაგალითად ჯეფ ბეზოსი ჰონდათი მოძრაობს, აქედან გამომდინარე, რომ მისთვის კომფორტულია და არა Mercedes McLaren-ით. მაგალითად, მოკლედ რა დგას მილიარდერების ავტოფარეხში, ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. მილიარდერების ავტოფარეხი რეალურად არც თუ ისე მდიდრულად გამოიყურება. ჩამონათვალი კი პირველი მარკ ზუკერბერგით დავიწყოთ, რომელიც ყოველდღიურ გადასაადგილებლად არც მეტი არც ნაკლები Honda Fit-ს იყენებს. 62 მილიარდ 3 მილიონი დოლარის აქტივების მფლობელი და Forbes-ის სიაში რიგით მერვე ადგილზე დასახელებული ზუკერბერგის ავტოპარკში მოიძებნება Volkswagen Golf-იც და კიდევ რამდენიმე ბიუჯეტური მანქანა, თუმცა კოლექციაში არც ერთი არ არის ზვირადღირებული. ყოველ შემთხვევაში ასია დღევანდელი მდგომარეობით და არც მკვეთრ ცვლილებებს გეგმავს ამ მიმართულებით. Tesla-ს დამფუძნებელი ილონ მასკი კი გასაკვირი არც არის, რომ უპირატესობას ამავე ბრენდის და თანაც ბიუჯეტურ Tesla Model S-ს ანიჭებს, თუმცა როგორც თავად წერს Twitter-ზე ბავშვებთან ერთად გადაადგილების დროს მისი არჩევანი Tesla Model 3-ზე ან X-ზე ჩერდება. როგორც ჩანს, დიდრები არ ხარჯავენ ბევრ ფულს ავტოპარკის მიმართულებით, ხოლო რაც შეეხება ილონ მასკის ქონებას, ის Forbes-ის მიხედვით 22 მილიარდ 3 მილიონ დოლარად არის შეფასებული. შედარებით ძვირადღირებული გემოვნება აქვს Bill Gates და Porsche 959-ს ირჩევს, როგორც თავად ყვება
Bloomberg-თან 1979 წელს, როდესაც Microsoft-ი ჯერ მხოლოდ იწევდა პოზიციონირებას ბაზარზე, პირველად იყიდა Porsche 911. მოგვიანებით ის გაყიდა და 2012 წელს აუქციონზე გაიტანეს, რომელიც $80,000 გაიყიდა. მას შემდეგ Gates-ი ბრენდის ერთგული დარჩა, ხოლო მისი ქონება $96.5 მილიარდი. დღევანდელი მდგომარეობით და ამ მაჩვენებლით მეორე ადგილს იკავებს Forbes-ის რეიტინგში. Hammer H2-ია Michael Dell-ის კომპანია Dell-ის დამფუძნებლის არჩევანი, თუმცა მისი წინამორბედებისგან განსხვავებით ის ავტომობილების კოლექციით არის დაკავებული და მის ავტოფარეხში მოიძებნება ასევე Porsche-ს სხვადასხვა მოდელებიც. რაც შეეხება მის ქონებას, ის 34 მილიარდს აჭარბებს და მილიარდერებს შორის 25 ადგილს იკავებს. კიდევ ერთი მილიარდერი მოკრძალებული გემოვნებით Larry Page-ია, რომელიც გადასაადგილებლად Toyota Prius-ს ირჩევს. Google-ის დამფუძნებელი და 50.8 მილიარდი დოლარის ქონების მფლობელი უმდიდრესი ადამიანი საკუთარ არჩევანს განმარტავს იმ არგუმენტით, რომ ავტომობილი კომფორტული და ეკონომიურია. და ბოლოს Jeff Bezos-ი მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი Honda Accord-ით მოძრაობს. 131 მილიარდი დოლარის ქონების მფლობელი აღნიშნული ავტომობილით 2013 წლიდან მოძრაობს და მის შეცვლას ჯერ კიდევ დიდხანს არ გეგმავს. შვიდ თვეში ღვინის ექსპორტი 4%-ით, მიღებული შემოსავალი კი 6%-ით გაიზარდა. 2019 წლის 7 თვის განმავლობაში საქართველოსთან მსოფლიოში 47 ქვეყანაში 47.200.000 ბოთლამდე ღვინო ექსპორტირებული და მისი ღირებულება $114.200 აჭარბებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით ექსპორტი გაიზარდა ქართული ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები 60%, დიდი ბრიტანეთი 39%, ჩინეთი 21% და პოლონეთი 19%. რაც შეეხება ექსპორტიორი ქვეყნების ათეულის ლიდერის პოზიცია კვლავ რუსეთს უჭირავს 29,912,711 ბოთლის ექსპორტი განხორციელდა 7 თვეში, რომელსაც უკრაინა და ჩინეთი მოსდევენ. 7 თვის მონაცემებით სხვადასხვა მოცულობების ღვინის ექსპორტი 253 კომპანიამ განახორციელა. განახლებულ სტატისტიკაზე და 2019 წლის რთველი სეზონის სამზადისზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან. ლევან მეხუზლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ლევან. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. შალი სტატისტიკა გადაცემის დასაწყისშიც გავაცანეთ ჩვენს მაყურებელს, მაგრამ ეხლა მინდა ცოტა ანალიზით შევთავაზოთ. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი კვლავ ლიდერია და 2 მილიონ ბოთლამდე არის სხვაობა მეორე ადგილზე მყოფ უკრაინასთან, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთში ექსპორტი მაინც იყო შემცირებული. რა განაპირობა ეს, რა ცვლილებები იყო ამ 7 თვის განმავლობაში ბაზარზე? ეს უკავშირდება თუ რა იმ ერთგვარ გაურკვეველ პერიოდს, როცა 2-3 კვირის განმავლობაში ვთქვათ მეწარმეები არ იყვნენ სრულად ინფორმირებული, რას იზავდა რუსეთის ხელისუფლება, რა ჩამოაყალიბა სტატისტიკა ინფორმით, რაც დღეს 7 თვის მონაცემები გვაქვს. ბატონო, მადლობა გითხრისთვის. რასაკვირველია, გარკვეული გავლენა იმ ცნობილ მოვლენებმა იქონია. რუსეთი გაზრდილია მხოლოდ 2%-ით, ანუ ძალიან მცირე მაჩვენებლით. ჩვენ პრინციპში ვფიქრობთ, რომ ამ ეტაპზე სტაბილურობა და შესაბამისად აი ესეთი მცირედი ზრდა ჩვენ ტრადიციულ ბაზრებზე არის ავსებით ნორმალური და მისაღები. ხოლო ვიხწვით იმისთვის, რომ აი ორნიშნა ზრდა იყოს ესეთ ბაზრებზე, როგორც არის იგივე ამერიკის შეერთებული შტატები, სამხრეთ-აღმოსავლეთ აზია, ევროპა და ასე შემდეგ. თუმცა ამერიკის შეერთებული შტატებმა ათეული დატოვა როგორც საექსპორტო ქვეყნების. მერვე ადგილზეა კი ამ უკვე ათეულშია შესული ამერიკის შეერთებული შტატები, მერვე ადგილზეა. და როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ 60%-იანი ზრდა წელს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს მინიმუმ 50%-იანი ზრდით დავასრულებთ და 700,000 ბოთლზე მეტი გადავაკეთებთ. 388,000 ბოთლი ექსპორტირებული ხო პერმონცემ, რაც არის კარგი ზრდა იყო, თქო ჩინეთს მიმართულებით რუსეთში 2%-იანი ზრდა გასაგებით, რომ ისედაც ჭარბათა იყო და 29 მილიონი ბოთლი ექსპორტირებული მეორე ადგილს რაღაც 24 მილიონი თუსრებს, ხო? მაგრამ გამორჩევად კარგი ზრდა იყო, თქო, ნუ ამერიკაში 60% კარგია, მაგრამ მოცულობაში გულისხმობ ჩინეთშია საკმაოდ მაღალი მაჩვენებლები, ხო? 4 მილიონი ბოთლზე მეტი ექსპორტირებული. ამ შემთხვევაში თქო თავად კომპანიებიც 253 კომპანია, რომელიც ეწევა ექსპორტს. რამდენად კარგად ხედავენ აი ამ სიტუაციასაც, ანუ ქართული კომპანიები როგორ აღიქვამენ რეალურად არსებულ სიტუაციას ექსპორტის მიმართულებით ბაზრების კუთხით. ნუ ზოგადად თავისთავად ხადია, რომ კომპანიებს უადვილდებათ ოპერირება იმ ბაზრებზე, სადაც ცნობადობა არის ძალიან მაღალი. აქედან გამომდინარე, ისტორიულად ჩვენი ტრადიციული ქვეყნები არის ჩვენი ბაზრები
თუმცა მათ შორის ამ ცნობილი მოვლენების შემდეგ ბევრი კომპანია დაფიქრდა, ხდება რისკების გადაფასება და არის რამდენიმე კომპანია შემიძლია თქვა, რომელიც განსაკუთრებულ ასე ვთქვათ ძალისხმევას არის შურობს მაგალითად პროვინციის მიმართულებით, რომ რამენაირად მოხდეს აი ამ ტრადიციული ბაზრების მთლიანად ჩანაცვლება რასაკვირველია არა, მაგრამ გარკვეული წილის გადასროლა ასე ვთქვათ სხვა საექსპორტო ბაზრებზე. მონღოლეთში ქონდა 35%-იანი ზრდა, არ ვიცოდეთ მონღოლეთში ამდენი ბოთლი ღვინო თუ გაქონდა, როდიდან ასე ვთქვათ იქნა. მონღოლეთი ხა რაოდენობაში არც ისე მნიშვნელოვანია, ღვინის კულტურა იქ. ივლისის მონაცემებით მე-15 პოზიციაზეა. სხვა შორის მონღოლეთში ქონდა სულ ახლახან ძალიან ესეთი ცოტა თუ შეიძლება ითქვას გაურკვეველი სიტუაცია, როდესაც იქაურმა ერთ-ერთმა დისტრიბუტორმა ადგილობრივი კანონმდებლობის შესაბამისად დააპატენტა ჩვენი ადგილწარმოშობის დასახელებები. ამასთან დაკავშირებით მინდა მადლობა გადაუხადო პირველ რიგში იმ კომპანიას, რომელიც იქ ოპერირებს, რომელიც სათავეში ჩაუდგა თავისი რესურსით სასამართლო პროცესს პლუს საკპატენტს, რომელიც ინტელექტუალური რესურსით და იურიდიული ასე ვთქვათ მხარით მთლიანად დაგვეხმარა და მოვიგეთ იქ ეს პროცესი და ჩამოერთვა კინძმარალი და საფერავი, რაც უნდა უცნაური. მოგეჩვენოთ, ანუ საფერავი რადგანაც გადაწყვიტეს, რომ ჯიში, რომელიც შეიძლება მსოფლიოში გაშენდეს და კონდეს უფლება ატაროს ეს სახელი, რადგანაც გადაწყვიტეს ინტელექტუალურ საკუთრებად დაპატენტების თქვენ ახსენეთ, რომ ბევრი კომპანია დაფიქრდა. თქვენ უშუალოდ გაქვთ კომუნიკაცია და არის თუ არა რაიმე ფორმის თანამშრომლობა კერძო სექტორთან, რომ მათ შორის იყოს დახმარება სახელმწიფოს მხრიდან, არიან თუ რაღაცა საჭიროებების წინაშე, რომლითაც ისინი ბაზრების დივერსიფიკაციას გააკეთებენ. აი, რაზე არის ძირითადად შეთანხმებები, იმიტომ რომ სააგენტო მთლიანად სამინისტრო აქტიურად მუშაობს ამა თუ იმ გამოფენაზე კომპანიებისთვის, თქვათ, გასვლის ხელშეწყობას და ასე შემდეგ. აი, ამ სტრუქტურაში როგორ მოდიან და რა ფორმით ხდება თანამშრომლობა საიმსოდ, რომ ეს დივერსიფიკაცია, რომელიც ასე გვჭირდება, იყოს რეალურად რიცხვებშიც ასახული და მათი ბაზრების, თქვათ, მონაცემებზეც ასახული. შემიძლია ვთქვათ, ხო, პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ კერძო სექტორთან. სამ ნაწილად შეიძლება დავუყოთ ეს ჩვენი ასე ვთქვათ მოღვაწეობა. პირველი რაც თქვენ თქვით, ეს არის გამოფენები, სადაც დაახლოებით ნახევარს, მესამეც ნახევარს სახელმწიფო, ანუ ღვინის სააგენტოს ბიუჯეტიდან იფარება, დანარჩენი თვითონ კერძო კომპანიების მონაწილე კერძო კომპანიებს შორის ნაწილდება და ჩვეულებრივ მონაწილეთა რაოდენობის გათვალისწინებით არც ისე მაღალი თანხა გამოდის, თქვათ ერთ მონაწილეზე. ეს რაც შეეხება გამოფენებს, გარდა ამისა, ჩვენ სტრატეგიულ ბაზრებზე გვყავს კონტრაქტორები, მარკეტინგული კომპანიები, რომლებიც აი ამ დარგის სპეციალისტები არიან, ასე ვთქვათ, და მუშაობენ მიზანმიმართულად ქართული ღვინის ცნობადობის ამაღლებაზე. ანუ შემიძლია ვთქვათ, გითხრათ სარაევოთ, ანუ მასტერ ვაინია დიდ ბრიტანეთში, ჯული პეტერსონი, რომელიც მარკ ენერჯი, ეს არის ცნობილი კომპანია ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობს სამხრეთ საფრანგეთის ღვინოებზე, მის პორტფელშია, კენეჯიოჰაში, იაპონიაში, ასევე მასტერ ვაინი.იდან გამომდინარე და გასული წლიდან გამომდინარე, სადაც თქვენ აქტიურად იყავით ბევრი ქვეყანაში წარმოდგენები. ჩვენ ბევრჯერ შევხვდით ამ სტუდიაში და გვისაუბრია, რომ ჯერ კიდევ ვიდრე იმისის მოვლენები იქნებოდა და რუსეთისაგან მორიგ ჯერზე, თქვათ, ასეთ ცხადად დავნახოთ საფრთხეს, რომ მიდის მუშაობა ბაზრების დივერსიფიკაციისთვის და კიდევ უფრო მეტი ახალი ბაზრის გასაჩენად. აი თუ გაქვთ დაახლოებით დათვლილი ამ გამოფენების შედეგები, იმიტომ რომ ყველა გამოფენის შემდეგ ვამბობთ, რომ ეს არის გრძელვადიან გეგმაში უნდა დავინახოთ ჩვენ აქედან შედეგი, იმიტომ რომ გამოფენის შემდეგ არ შეიძლება მეორე დღეს ვიღაც რამდენიმე კონტეინერს ააგზავნდეს. აი ამ სტატისტიკაში რა საერთო სურათში 7 თვის მონაცემი იქნება თუ ერთწლიანი, თქვათ, პერიოდი რო დავითვალოთ ივლისიდან ივლისის ჩათვლით, რანად იყო შედეგიანი ის გამოფენები და ის კომუნიკაცია, რომელიც თქვენი და კერძო სექტორის ერთობლივი მუშაობით ამა თუ იმ ქვეყანაში შედგა. მე მგონი ციფრებში ჩანს ეს კერძოდ აი იმ პროცენტულ მატობებში, რაც ჩემს მიერ აღნიშნულ ბაზრებზე და თქვენს მიერ აღნიშნულ ბაზრებზე არის. ჩვენ
გვინდა რასაკვირველია სურვილი არის რომ კიდევ უფრო მეტი მატება იყოს და ასე ვთქვათ გარღვევა მოხდეს, თუმცა ამას აქვს რამოდენიმე შემოფერხებელი მიზეზი, მაგალითად ის სტაბილური ბაზრები, იმიტომაც არის სტაბილური, რომ იქ ჩვეულებრივ ესეთი გაორმაგებები და გაოთხმაგებები ძალიან იშვიათი რაღაცა რაოდენობრივად ისეთი არის, პროცენტულად იკლებს 15%-იანი ზრდა იქნებოდა რაღაცა. ანუ ის რომ ქართული ღვინო თქვათ, ახლა მაგალითად წავიდეთ ამერიკის შეერთებულ შტატების ბაზარს, ქართული ღვინის წილი 60%-ით გაიზარდა, ანუ უფრო სწრაფად იზრდება ბევრად, ვიდრე თვითონ ბაზარი, ეს ბუნებრივია და ეს უკვე დადებითი ტენდენციაა და ეს იმის მაჩვენებელია, რომ ეს ჩვენი და კერძო სექტორის, ასე ვთქვათ, ძალისხმევა ტყუილად არ არის და ტყუილი არ არის. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვთქვათ, 4-5 მილიონი ბოთლამდე ავალთ და აი სანამ ავალთ შევინარჩუნებთ წლიურ ესე დაახლოებით 50%-იან ზრდას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მიზნობრივად პერიოდი თქვა 5 მილიონი ბოთლი შეიძლება რომ იყოს გასული ამერიკაში, აი რა დაახლოებით. ნუ აი უხეშად რომ ხავე რომ დაუთვალო წელს თუ გავიდა 700,000, რაც ფაქტიურად ძალიან დიდი იმედი გვაქვს. შემდეგ წელს უნდა გადავაჭარბოთ მილიონს. დაახლოებით 3-4 წელი ალბათ დაჭირდება აი ამ ტემპით, თუმცა გვაქვს იმედები და აქ უკვე რამდენიმე კერძო კომპანია იჩენს ინტერესს, რომ თვითონაც შემოვიდეს, ასე ვთქვათ, და თავისი რესურსებით იმუშაოს ამერიკის ბაზარზე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო სწრაფად არის შესაძლებელი. ცოტა ფოტოშფიქ ეს ნაწილი მინდა რომ გავაგრძელოთ და ჩემი წინა კითხვაც, რადგან გრძელვადაზე ვსაუბრობთ, სახელმწიფო როდესაც ხარჯავს თანხებს, არ მინდა რომ ისე გამომივიდეს, რომ რატო ხარჯავს პირიქით მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ეს ბაზრები იმდენად დიდია, რომ მარკეტინგულად რომელიმე თქვა ცალკე აღებულ კომპანიას ძალიან გაუჭირდება იქ რომ თავისი კამპანია აწარმოოს, მაგრამ მეორე მხრივ, როდის შეგვეძლება დავითვალოთ, რომ სახელმწიფოს დახარჯული თანხა როგორ თქვათ გადმოვიდა შემოსავლებში, სახელმწიფოს ეკონომიკაზე როგორ აისახა, რა შემოსავლები მოუტანა ამან, ანუ ხარჯი და შემოსავალი როდის გვექნება გასწორებული სუმინიმუმ და სარგებელი ერთმანეთთან. არა თუ გასწორებული, ანუ თუ პირდაპირ სტატისტიკას ავიღებთ, ახლა რასაკვირველია თლად ესეც არ არის, მაგრამ ჩვენი ბიუჯეტი არის დაახლოებით მარკეტინგული, ну წელს მაგალითად 6 მილიონი ლარი. ღვინის ექსპორტს წელს ველოდებით სადღაც 350 მილიონი დოლარის. ანუ თუ აი ამას გულისხმობთ, ამას რუსეთიც რო გამოვაკლოთ, რომელიც თანხობრივად ნახევარია, ანუ წარმოვიდგინოთ 7 მილიონი ლარი დაახლოებით 150 მილიონი. 300 მილიონი? არა, ექსპორტს გულისხმობ. ჯამური ექსპორტი, გასაგებია. ბატონო, ცალკე თუ არის ჩაშლილი თქვენ თუ გაქვთ ან შესაძლებელია თუ რამის გაკეთება, ამ 29 მილიონი ბოთლი, რომელიც რუსეთში გადის, რა შემოსავალი მივიღეთ და დანარჩენი ქვეყნებიდან, ან დანარჩენი 47 მილიონი მინუს 29 მილიონი ბოთლი რა შემოსავალი, ანუ თქვათ რა დამატებულ ღირებულებას ქმნის ის ქვეყნები დანარჩენი. კი ბატონო, ჩვენ ეგეთი სტატისტიკაც გვაქვს, ვაკვირდებით, ყველაზე ძვირი ქართული ღვინო არის, ყველაზე ძვირი არის ამერიკაში. ანუ Exworks ამას ლოგისტიკის ხარჯიც ემატება თავის თავისში. Exworks-ზე ლაპარაკი დაახლოებით ბოტში საშუალოდ $4 იხდიან ამერიკელები. საშუალო ფასი ქართული ღვინის საექსპორტო არის დაახლოებით $2.32 ერთ ბოთლზე, აქაც 0.15-იან ლაპარაკი. რაც შეეხება მთლიანად შემოსავლებში, თუ რაოდენობაში რუსეთის წილი 60-61%-ია, შემოსავლებში უფრო ნაკლებია დაახლოებით 55, ანუ იმ წუთში ჩანს სურათი, რომ სხვა ბაზრები უფრო მეტს იხდიან. საშუალო ბოთლზე გადათვლით. ну აქ ხარ უხეშად შერო ჩინეთიც რუსეთის მსგავსად განვიხილოთ, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ეს ახალი ბაზრები და ჩინეთიც პრინციპში მსოფლიოს ახალი ბაზარია ღვინის თვალსაზრისით, არიან ეგრეთ წოდებული ამას entry level, ანუ შედარებით ეხლა სწავლებენ ღვინოს, ეხლა ეჩვევიან იმას თუ რაში ითხოვთ, თქვა წარმოებელი ამ ზედმეტ ფასს, უნიკალურობაში, უნიკალურ ჯიშებში, უნიკალურ შეთავაზებაში და ასე შემდეგ.
როდესაც ეს ბაზარი პირველ რიგში ჩინეთგული ცოტა გაიზრდება იგივე ღვინის განათლების კუთხით და განვითარდება, რასაკვირველია შედარებით ფასური თულია მუშაობა რომ აუხსნათ მიკროზონაში მოდის ეს $20 $20 და არ მოდის სხვა ზონაში და იმიტომ არის $2 მიკროზონებად მივედით სტატისტიკის მიღმა რა თქმა უნდა მომავალი წლის გეგმებზეც უნდა ვიკითხო და ამ სეზონის რთველზეც სამუშაოები უკვე დარწმუნებული რომ აქტიურ სამზადისზე მიდის მინისტრმა თქვა გასული კვირის მიწურულს რომ წელსაც არ იქნება სუბსიდირება როგორც ეს მიღებული იყო გაწყვეტილება 20 მილიონი იქნება აკურატისთვის გამოყოფილი რომ ისე როგორც ჩაშენდელი პრაქტიკის მსგავსად არ დარჩეს ჩაუბარებელი ყურძენი რა მოცულობის მოსალოდები ჩაშენ რეკორდული წელი ქონდა წელს რა მონაცემები აქვს და როგორც ვიცით წელს უკვე არის რეგისტრაცია მათ შორის აი ზონირების თქვათ მიხედვით რომ ჯიშები იყოს აღრიცხული ხოვენახების რეგისტრაციაზე აი რა ხდება წინა რთვლის წინა სამზადისი როგორი არის კახეთსა და რატიაში უფრო მეტი? კი ბატონო, დაახლოებით მოსავალს რაც შეეხება დაახლოებით იგივეს ველოდებით 200-დან 250,000 ტონამდე ესე უხეში გათვლით, უფრო ზუსტად რამდენიმე კვირაში, ერთ-ორ კვირაში გამოჩნდება. შარშანდელი რეკორდული მოსავალის გამო საკმაოდ მარაგები დაგროვდა ასე ვთქვათ კერძო კომპანიებში და ჩვენ გვაქვს მოლოდინი რომ შედარებით ნაკლები იქნება ალბათ წელს მოთხოვნა თავისუფალ ბაზარზე ყურძენზე ყოველ შემთხვევაში თეთრს რაც შეეხება ხო ეხლა მიუხედავად ყველაფრისა აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ლევანს მინისტრს რომ ჩვენ არ შევალთ ისე სუბსიდიაში, ანუ სუბსიდირებული რთველი არ იქნება, ხო რაც შეეხება ხა აკურა ახსენეთ თქვენ, პირველი რაც მინდა გამარტო რომ ამ ეტაპზე აკურა მოიპოვა ეს 20 მილიონი პირდაპირ შესყიდვის უფლება, ანუ არანაირი გამოყოფა ბიუჯეტიდან სახურების არ მომხდარა. შარშან ცნობარებულს რა ბედი ეწია, ამიტომ სახელმწიფოს უნდა შეესწყვიტა და ეს სქემა და შარშანს დარჩა ბევრი კითხვები აკურასთან დაკავშირებით თუ სუბსიდირებაზე უარს ამბობს მთავრობა, მაშინ აი ეს 20 მილიონი რას ხმარდება, რა როლი აქვს ამას? ხო, ანუ კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ეს 20 მილიონის თანხის გამოყოფა ჯერ არ მომხდარა. ეს არის არ არსებობს უბრალოდ ესეთი პროცედურა, რომელიც ამას ეწოდება გამარტივებული შეყრება, რომლის უფლება მან უნდა წინასწარ მოიპოვოს, რომ საჭიროების შემთხვევაში თუ დაუდგა ესეთი საჭიროება, შემდეგ გამოიყენოს და უკვე ეს გარკვეული ბიუროკრატიული, ასე ვთქვათ, რაღაც ეტაპი გავალი. ხო, ყურძენს ტენდერს ვერ გამოაცხადოს, ბუნებრივია. რაც შეეხება, ანუ შარშან დასეტყვილი ყურძენი ჩაიფარა ძირითადად ეს იყო ახმეტის რაიონი და გურჯაანის რაიონიც ასევე მცირე რაოდენობით აკურა მოქმედებს როგორც შპს რეალურად მოქმედებს კი არ არის შპს ის ასაწყობებს ანუ ძირითადად სასპირტო მიმართულებით იყენებს ამ ყურძენს ასაწყობებს ამ სპირტს ეს სპირტი არის ყურძენისეული წარმოშობის არის აქტივი რომელიც მე შეიძლება გაყიდოს ასე თქვა თავისუფალ ბაზარზე და სრულად როგორც დამოუკიდებელ შპს მოგება დარჩეს ანუ ჩვენებთ ეწევა შარშანდის შემდეგ ბიზნესი თუმცა კატეგორიულად რაც არ ხდება და რასაც უხეშად რო უფლებას არ აძლევენ, ჩაერიოს თავისუფალ ბაზარზე და თავისუფლად ასე ვთქვათ, მოახდინოს ყურძნის შეტყიდვა და ასე შემდეგ. ანუ აკურა ერევა მხოლოდ მაშინ, როდესაც ხდება ყურძნის ჭარბი რაოდენობა და არ ჩანს კერძო კომპანია, რომელიც ვთქვათ იბარებს ან არის შედარებით რაც არის პირველ რიგში დაკავშირებული ხარისხთან კი თქვენი ხების რეგისტრაციის მეკავშირებითაც კითხეთ აი ეს ეტაპი როგორ მედიცით და რამდენად აუცილებელი არის რომ მათ შორის მევენახეებმა გაითვალისწინონ ეს რომ ვიდრე თქვა რთველი იქნება და ვიდრე ისინი ქარხნებთან იქნებიან სანამ ჩააბარებენ ამ ყურძენს რომ აუცილებლად გქონდეთ შესაბამისი დოკუმენტაცია მოწესრიგებული და ეს ხომ არ არის იგივე შემდეგი წესათვის სამზადისი იმიტომ რომ ბევრჯერ იყო მევენახეებსგანაც და მეღვინებისგანაც ნახსენები რომ
ზონირებასთან დაკავშირებით არის პროცედურები ახლიდან გასავლელი საქართველოში და შეიძლება ამ ხრევაც ველოდოთ, რომ რაღაცა ახლიდან მოხდეს ზონირება საქართველოში ვენახების. ამ ეტაპზე პირველ რიგში რაც მინდა თუ არა ამ ეტაპზე უკვე არსებული მიკროზონების გადახედვა არ იგეგმება, ანუ არ არის ეს ამასთან დაკავშირებული. წესრიგში არ დგას პირიქით რაიმე ახალი მიკროზონა თუ შეემატება, ანუ ახალი დაცული ადგილწარმოშობა, ну მაგალითად სულ ბოლო ეს არის ხაშმი, რომელიც შეემატა შარშან, ბოლნისიც სულ ახლახან დარეგისტრირდა მაგალითად, ასე ვთქვათ, იგეგმება მაღრანის ქისი არის ესეთი განთქმული ღვინო, აი მისი რეგისტრაცია, ახმეტის მწვანე, შემდეგ ახოების საფერავი, წარაფი და ასე შემდეგ. ანუ კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა აღნიშნო, რომ არსებულ მიკროზონების გადახედვა არანაირ კავშირში არ არის ამასთან. შემდეგ რაც შეეხება თვითონ კადასტრს, კადასტრი ეს არის საფუძველი. თუ შეიძლება ითქვას, რომელზეც და სოფლიო გამოცდილების მაგალითზე შემიძლია თქვა, შენდება შემდეგ აი ეს დარგი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მიკვლევადობის, ასე ვთქვათ, პროცედურას უზრუნველყოფს. ანუ ფაქტიურად მარეგულირებელს ეძლევა საშუალება აიღოს ბოთლი ბაზარზე, აიკითხოს ლოტის ნომერი და მიაკვლიოს ურძენს. აი ასეთ დონეზე შეიძლება ამ სისტემის აწყობა და ამ ყველაფრის საფუძველი როგორც ითქვა არის კადასტრი. პლუს რასაკვირველია იგივე აი ცნობილი ადგილწარმოშობების გაბევრება რო არ მოხდეს და ასე შემდეგ პირველ რიგში ფალსიფიცირება ცოტა ცუდი სიტყვაა, იმიტომ რომ სიხლის სამართლის დანაშაულია და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ეს კადასტრი წელს პირველად ყვარლის რაიონში მთლიანად და გურჯაანის ნაწილში მოხდება ყურძნის ჩაბარება ჩვენს მიერ გაცემული ამონაწერების საფუძველზე რეესტრის ამონაწერის მსგავსი, ანუ ცოტა უხეში შედარება რომ მოვახდინოთ თქვენი კი არის ფინა, მაგრამ თუ რეესტრში არ ახართ დარეგისტრირებული ვერ ყიდით ხო უხეშად. აი დაახლოებით იგივე რაღაცა ეს ყურძენი სანამ თქვენი ასე ვთქვათ სარგებლობისთვის გნებავთ, კი ბატონო. მაგრამ როგორც კი კომერციული საქმიანობის დაწყებას აპირებთ, გჭირდებათ აი ეს ამონაწერი, რომ საერთოდ დასტურდება, რომ ეს არის მართლაც ყვარლის რაიონში მდებარე ვენახებიდან მოწეული ყურძენი. და ეს ალბათ გაითვალისწინებთ მე ვენახება, ვიდრე ერთველი სეზონი კალენდარს ვარ ჩავხედოთ კი არის შემოდგომის ამით გარეთ ახლა ამ დროს, მაგრამ ამ წელსაჩვეულებრივ იქნება შტაბი ხო, რომელიც უზრუნველყოფს კოორდინაციას კახეთში, ანუ ეს სამზადისიც ალბათ ტრადიციულად შარშანდელების მსგავსად თელავში ისევ იქნება შტაბი აგვისტოს ბოლოს გეგმავთ შტაბის გახსნას, ზუსტ თარიღს დავაზუსტებთ ყურძნის მომწიფების, ასე ვთქვათ, მომწიფებასთან ერთად. წარმატებას გისურვებთ, აუცილებლად შევხვდებით თველი სეზონով და თველი სეზონზე აქტიურად ვიკონტაქტებთ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ლევან მეხუძლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოსპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. ახლა სარეკლამო პაუზა გველოდება და გუშინ გამქვეყნებულ კიდევ ერთ სტატისტიკაზე ვისაუბრებთ. ამჯერად ტურიზმის სექტორი იქნება საქმიანი დილის მთავარი სასაუბრო თემა, ასე რომ დაგვალდოთ რამდენიმე ტიპს დაგიბრუნდებით.
2019 წლის ივლისში საქართველოში 1,99,474 საერთაშორისო მოგზაური ვიზიტის შედგა. ზრდა კი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით იყო 5,8%-იანი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით რუსეთის ბაზარზე პოზიციონირებისათვის ღონისძიებებმა შედეგი გამოიღო და მიუხედავად იმ პროპაგანდისა, რომელიც მომდინარეობს, ადამიანებს მაინც აქვთ იმის სურვილი, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ. როგორ აფასებს კერძო და საჯარო სექტორი ივლისის სტატისტიკას ტურიზმის მიმართულებით და როგორი არის წინასწარი პროგნოზები, ამაზე მარიამ ადამიანის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რის შემდეგაც უკვე სტუმრებთან ერთად სტუდიაში გავაგრძელებთ საუბარს. 2019 წლის ივლისში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები 5,8%-ით, ტურისტული კი 1%-ით გაიზარდა. ასეთია ოფიციალური მონაცემები, რომელსაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აქვეყნებს. პოზიტიური რიცხვები რეალურად იმის თქმის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ რუსული ტურისტული ემბარგოს მიუხედავად და იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ ივლისში რუსეთიდან ვიზიტები 6,4%-ით შემცირდა, ტურიზმში ზრდა მაინც დაფიქსირდა. ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი კი აზერბაიჯანიდან, რუსეთიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან შემოვიდა. როგორც კერძო სექტორი აღნიშნავს, ასეთ მაჩვენებლებს არ ელოდებოდნენ და მდგომარეობას გაცილებით პესიმისტურად აფასებდნენ, თუმცა კერძო სექტორის სტრატეგიამ და სახელმწიფოს ანტიკრიზისულმა გეგმამ, როგორც ჩანს, გაამართლა და შედეგიც დადო. პირველი რაც უნდა გააკეთოს სახელმწიფო ასევე კერძო სექტორმა, ეს არის შენარჩუნდეს ეს ციფრი და მხოლოდ ამის შემდგომ უნდა შევეცადოთ, რომ გავზარდოთ იმ ქვეყნებიდან ტურისტების რაოდენობა, რომლიდანაც უკვე დღეს სტატისტიკაში გვიფიქსირდება ციფრები. ესენია გერმანია, საფრანგეთი, ჩინეთი, არაბეთის გაერთიანებული საემიროები და სხვა. ამასთან, როგორც ახალი მონაცემები აჩვენებს, პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნებიდან, საიდანაც საქართველოში საერთაშორისო ვიზიტების ზრდის კუთხით გამოირჩეოდა გერმანია, საფრანგეთი, ლიტვა, ლატვია და პოლონეთი. ანუ ფაქტი არის ის, რომ მართალია რუსეთიდან ტურისტების ნაკადი შემცირდა, თუმცა ის ნაწილობრივ ჩანაცვლდა სხვა ბაზრებით. რუსეთის ბაზარ ძალიან დიდი წილი აქვს საქართველოს ტურისტულ ბაზარზე, რადგან მოგეხსენებათ არის მეზობელი ქვეყანა და მათ ძალიან სიამოვნებთ ჩვენთან ჩამოსვლა, ძალიან უყვართ ჩვენი მასპინძლობის გაზიარება, ასე რომ ვთქვათ. თუმცა ჩვენ მუდმივად უნდა ვიყოთ მზად ახალი გამოწვევებისთვის, ახალი ბაზრებისთვის და უნდა გქონდეს გეგმა ორი, რომელიც დაგვეხმარება, ასე ვთქვათ, უმსხვილესი ქვეყნიდან ტურისტული ნაკადის შემცირების შემდეგ. ხო, მარტო მათზე ჩამოკიდებული ვერასდროს ვერ ვიქნებით და შესაბამისად უნდა მოვემზადოთ ახალი ბაზრების დაპყრობისთვის. რუსული ტურისტული ემბარგოს შემდეგ, რა თქმა უნდა, ცოტა ხანს იყო რაღაცა შიში, შოკური მომენტი, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვქონდა ასევე სხვა ბაზრებთანაც ვდომა, გვაქვს საკმაოდ კარგი ურთიერთობა როგორც ევროპასთან, ასევე აზიური ქვეყნებთანაც და ვიტყოდი, რომ შემცირებას ნამდვილად ვერ დავარქმევდით, მეტიც კი წინა წელთან შედარებით 60%-იანი და არის ჩვენთან სასტუმროში ტურისტების. რაც შეეხება ლარის კურსს, ტურიზმის სექტორის გარკვეული ნაწილი გაუფასურებას ტურისტების ნაკადის შემცირებას და ქვეყანაში არსებულ არასტაბილურ მდგომარეობას უკავშირებს, მიუხედავად იმ ფაქტისა, რომ რეალურად საერთაშორისო ტურისტების მაჩვენებლები არ შემცირებულა და პირიქით გაიზარდა კიდეც ქვეყანაში. რაც შეეხება ლარის კურსს, რა თქმა უნდა, ქვეყნის არასტაბილური მდგომარეობა აისახება ლარის კურსზე და ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად დასტაბილურდება მას შემდეგ, რაც არ შეექმნება ქვეყანას იმ უსაფრთხოების, თქვათ, პრობლემა, რომელიც დღეს სხვადასხვა ტურისტებს შორის იწვევს, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი მომენტია, თუ რატომ არ ჩამოდიან ტურისტები ჩვენს ქვეყანაში, გონიათ რომ არ არის ეს ქვეყანა უსაფრთხო. ლარის კურსი რუსეთის ემბარგომდეც ინარჩუნებდა ზრდის ტენდენციას და ასეთ სალსახად შეიძლება ვერ დავუკავშიროთ, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ზეგავლენას თავისთავად მოახდენთ. მარიამ ქრუიშვილის შეფასებით, ივლისში ტურისტული ვიზიტების 1%-ით ზრდა გულისხმობს იმას, რომ ზრდის ტემპი შემცირებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ შემცირებულია იმ ტურისტების რაოდენობა, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში შემოვიდნენ, თუმცა ამ ყველაფერში პოზიტიური მხარე არის ის, რომ მაინც გავიდა 1%-იანი ზრდის ტემპზე. ხოლო რომ არა რუსული სანქციები ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის განმარტებით ტურისტული ვიზიტების ორნიშნა ზრდას ვარაუდობდნენ. ჩვენ რასაც ვაკეთებთ, როგორც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ეს არის კიდევ უფრო მეტად აქტიური კამპანიები, პროდუქტის განვითარება, სატრენინგო პროგრამა, მაგალითად, რომელიც კიდევ უფრო მეტად აქტიურ ფაზაში შევიდა, განსაკუთრებით ისეთი მიმართულებებით, როგორც არის გაყიდვების უნარჩვევები, მალაპარკების უნარჩვევები, რა უნდა ჩინელ ტურისტებს, მაგალითად, რა უნდა სპარსეთის წყლიდან ჩამოსულ ტურისტებს, იმისთვის, რომ კერძო სექტორს უფრო მეტად შეძლოთ და დავეხმაროთ იმაში, რომ მათი ბიზნესის არეალის გაფართოვდეს და უფრო სწორედ იცოდნენ, როგორი პროდუქტი უნდა შექმნან იმისთვის, რომ წარმატებული გაყიდვები განახორციელონ. ქვეყნის პოზიციონირება რუსეთში ძალიან ხარისხობრივ დონეზე არის გაკეთებული, რაც ნიშნავს იმას, რომ
რომ ყველაფერი ის რაც გაკეთდა დღეს გვეხმარება იმაში რომ მიუხედავად იმ პროპაგანდისა რომელიც მიმდინარეობს აღნიშნულ ქვეყანაში ადამიანებს მაინც აქვთ იმის სურვილი რომ იმოგზაურონ ჩვენ ქვეყანაში. შესაბამისად ბუნებრივია მნიშვნელოვნად ვაგრძელებთ იმ სამუშაოებს კერძო სექტორთან ერთად რაც დაეხმარება ყველას რომ საქართველოს შემოვიდეს ტრადიციული ისევე როგორც არატრადიციული ბაზრებიდან კიდევ უფრო მეტი ტურისტი. გარდა ამისა, წინა კვირას TBC ბანკმა გამოაქვეყნა პროგნოზი, რომლის თანახმადაც ნავარაუდები იყო ტურისტების 5%-იანი ზრდა. ეს მაჩვენებელი კი, როგორც ხედავთ, ოფიციალურ სტატისტიკას დაემთხვა. ჩვენ ვითვალისწინებთ რამდენი შემოდის თვითმფრინავით, რამდენი შემოდის სამანქანო გზებით, ასევე ვითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, და გვაქვს გარკვეული დაშვებები, ანუ რამდენი შემცირდება. ასევე ვითვალისწინებთ სხვა ქვეყნების დინამიკას და სხვა ქვეყნების დინამიკის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე მაგალითად 2019 ანუ წელს დაახლოებით პირველ კვარტალში ჩვენ არ ქონდა ტურიზმის ასე ვთქვათ დიდი ბუმი. რატო? იმიტომ რომ ორი ჩვენი ასევე მნიშვნელოვანი პარტნიორი, რომელიც არის თურქეთი და ირანი, ამ ქვეყნებს ჰქონდათ უარყოფითი ეფექტი. არა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლიური ზრდის დინამიკა უფრო გაუმჯობესდება. ანუ ივლისი ვთქვათ 5%-იანი ზრდა რო ავიღოთ, ჯერჯერობით ეს დათვლილი არ არის ბოლომდე და აი 5%-იანი ზრდა დოლარში გამოხატვით რო ავიღოთ უკვე ვალუტაში, ალბათ ივლისში ჯერ ეს არ იყო, შეიძლება ბოლო კვირებში იყო, თუმცა მთლიანად ივლისში ალბათ ეს არ იყო, თუმცა დინამიკა მზარდია და აი საბოლოო სცენარით ვფიქრობთ, რომ 5%-იანი ზრდა ის არის რაც მიღწევადია ბოლო 12 მომდევნო 12 თვეში, ისევ და ისევ 2019-ში უფრო მაღალი ზრდა, ასე რომ გაუარესებას არ ველოდებით. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ავიაემბარგოს გამო რუსეთიდან ტურისტების კლების მიუხედავად საქართველოში ჯამური ვიზიტორების ზრდა შენარჩუნებულია. სტუმრებთან ერთად მოგავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი. მაისიდან მოიძრა პატრულ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი ნატალია ბაღდაძის ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტს მასპინძლობს. მოგესალმებით და მადლობა ის რომ ხარჯებთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ანა დილომშვიდობისა. გამარჯობა ნატა, დიდი მადლობა რომ მოგწანდით ჩვენთან ეთერში. პრინციპში ჩვენ ყველა ველოდებოდით ამ ციფრებს და ამ შეჯამებას, იმიტომ რომ იყო გარკვეული ბევრად ნეგატიური და პანიკური ასე ვთქვათ და ტრაგიკული პროგნოზებიც, თუმცა მე მგონი გადავჭით და როგორ ფიქრობთ თქვენი მოლოდინი რამდენად გამართლდა ამ სტატისტიკურ მონაცემებთან დაკავშირებით. ხო, არა, მე მგონი რომ ის ასე ვთქვათ ისტერიკა, რაც თავიდან იყო, ცოტა გადაჭარბებული და გადამეტებული იყო, იმიტომ რომ გარდა ფრენებისა, ანუ რუსეთის ბაზრიდან ყველაზე უფრო მეტი წილი შემოდის საზღვრიდან და მანქანებით, კვეთენ საზღვარს და ისე მოგზაურობენ საქართველოში. ასევე მე ვიტყოდი რომ ვთქვათ თვითონ რუსეთს, იმიტომ რომ ვთქვათ სხვა ქვეყნებთან აქვს სავიზო მიმოსვლა და საქართველოში ეს პრობლემა არ აქვს. მე მგონია ეს მარტივი გზა შვებულების არც ისე ადვილი დასათმობი იყო. და გარდა ამისა იყო არის ასევე ის ფაქტორიც, რომ თვითონ ტურისტები არაერთხელ ამბობდნენ და არაერთი განცხადება იყო რუსი ტურისტების მიერ, რომ საქართველოში მათ არანაირი საფრთხე არ ემუქრებათ. და შესაბამისად რუსმა ტურისტებმა იაფი და შედარებით უფრო თქვათ შემოთავაზ სხვა შესაძლებლობასთან უფრო იაფი ქვეყანა ტურისტულად მიმზიდველი არჩიეს ჩვეულებრივად. მოგზაურობის ფონზე 6% შემცირება რამდენად ფიქრობ რომ ადეკვატურია და შეიძლება თუ არა ეს მაგალითად მეტი ციფრიც ყოფილიყო. მე მგონი რომ იმ აკრძალვებს რომ მოყოლოდა თქვათ ინტენსიური პროპაგანდა იმისი რომ რუსულ ბაზარზე რომ საშიშია თქვათ ყოფილიყო რაღაცა შემთხვევები უფრო უარყოფითი ეფექტი ექნებოდა, მაგრამ ჯამში საკმაოდ კარგად განვითარდა, მე ესე ვიტყოდი. როგორ ფიქრობ მომავალს, ასე ვთქვათ, ზრდის ტენდენცია როგორ უნდა გავზარდოთ, რომელი ბაზრების ხარჯზე უნდა შევინარჩუნოთ თუ არა რუსეთი სხვადასხვა მარკეტინგული, ასე ვთქვათ, ფინანსური, ბიუჯეტური, ასე ვთქვათ, ხარჯების შედეგად და მე მგონი რომ არა, და ძალიან მე მგონი რომ საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიას მიეცა უნიკალური შესაძლებლობა შედარებით ნაკლებად ტკივნეული გაკვეთილი იმისი, რომ უნდა მოახდინა ბაზრების დივერსიფიცირება. და არ უნდა გქონდეს მხოლოდ ერთი ტიპის ტურიზმი განვითარებული და არ უნდა იყოს მხოლოდ ერთი ტურისტულ პაკეტზე, ანუ არის თუ არა ის რომ თუნდაც 5%-ის დაშევინარჩუნეთ იმის დამსახურება, რომ უკვე გარკვეულწილად ეს პროცესი მიდის დივერსიფიცირების. რასაკვირველია, ეხლა თუნდაც თქვათ იგივე გერმანული ბაზარი, რომელიც ევროპულ ქვეყნებში შედარებით ყველაზე სწრაფად გაიზარდა. მე არ შემიძლია არ აღვნიშნო
ეხლა უკვე სამწუხაროდ არ არსებული წიგნის ეროვნული სააგენტოს წვლილი გერმანიაში, ფრანკფურტის ბაზრობა იმდენად წარმატებული იყო და ქართული მწერლები იმდენად სწრაფად გახდნენ პოპულარულები გერმანიაში, რომ ბუნებრივია მოინდომეს, ანუ გერმანულ ბაზარზე უფრო ცნობადები გავხდით და ეს IT ბიზნესს თქვა წელს იგრძნობოდა მარტში, რომ ბევრად უფრო დიდი დაინტერესება არის საქართველოს მიმართ გერმანულ ბაზარზე, ვიდრე აქამდე იყო. და კიდევ რა ქვეყნებიდან შეიძლება მოზიდვა ტურისტების, თუნდაც რომ მოკლე ვადაში მოვიზიდოთ ტურისტები და ეს დეფიციტი თუნდაც რუსი ტურისტების აღმოუხვრათ. მე მგონი რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ბაზრები ეხლა ამ ეტაპზე, რომლებიც თავის სპონტანურობით გამოირჩევიან, ეს არის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, იმიტომ რომ თქვა დასავლეთ ევროპის ქვეყნები ბევრად უფრო ესეთი ტრადიციული კონსერვატიული მიდგომა აქვს, თქვა ბევრად უფრო ადრე ჯავშნიან, თქვა ერთი წლით ადრე უკვე ემზადებიან კატალოგები, ერთი წლით ადრე უკვე მზად არის თქვა და შემდეგი სეზონისთვის. მაგრამ ეს აღმოსავლეთ ევროპის ბაზრები, სადაც არც თუ ის ცუდი ეკონომიკური დინამიკა, ასევე მე ვიტყოდი, რომ სკანდინავიის ქვეყნები არის მეტნაკლებად აუთვისებელი, რომლებსაც ზუსტად ის საინტერესებს, რაც ჩვენ ქვეყანაში ძალიან საინტერესოა, ეს არის ბიომრავალფეროვნება და ხელუხლებელი ბუნება, რომელთაც საქართველოს მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი გამორჩეული ქვეყანა არის კავკასიაში. და ეს ბაზრები შედარებით აუთვისებელია. ასევე ვთქვათ, ანუ ოკეანის მიღმა ამ შემთხვევაში კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ კომპანიებს უფრო მრავალფეროვანი სამი ქვეყნის ტურები ქონოდათ შეთავაზებაში, იმიტომ რომ ხომ მოგეხსენებათ, რომ 13 საათი ფრინა, ანუ თუ ფრინავში ხარ, ხო, შეიძლება მეტი ადგილის ნახვა გინდა, ბატონო. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ გავიგეთ განცხადებები ფრენების სუბსიდირებასთან დაკავშირებით, ცესხების სუბსიდირებასთან დაკავშირებით, რამდენად ფიქრობ, რომ ეს ციფრები რაც გამოქვეყნდა არის იმისი საფუძველი, რომ ჩვენი გადასახადებიდან კიდე ასე ვთქვათ, ვაფინანსოთ ასეთი ტიპის ხარჯები. მე ვთვლი, რომ ეს აბსოლუტურად მავნე პრაქტიკა არის და მე ზუსტად ეს მიმართულება, ანუ ტურიზმმა უკვე შეიძლება ითქვას გადალახა სუბსიდირების ეტაპი. და მე მგონია, რომ ამ ეტაპზე, ანუ საბაზრო ეკონომიკაში თუ გაქვს იმის შესაძლებლობა ხარისხიანი პროდუქტი გაქვს და უნარი გაქვს, რომ კარგად წარმოადგინო ბაზარზე, გაყიდვის პრობლემა არ უნდა გქონდეს. თუმცა ეს გადაწყვეტილებები მართლდება იმით, რომ აი კერძო სექტორში იყო ასეთი ტიპის მოთხოვნები. რამდენად ფიქრობ, კერძო სექტორში დღეს არის ის სიტუაცია, თუნდაც სასტუმროებში და სხვა ასე ვთქვათ ორგანიზაციებში, რომ მათ ჭირდებოდა ცესხის სუბსიდირება და არ აქვს სხვა გამოსავალი, რომ ჩაანაცვლონ თუნდაც რუსი ტურისტები. იცით რა არის, ანუ მე აქამდეც თქვიან, ეს იყო ჩვენთვის უნიკალური შანსი იმისი, რომ მიმხვდარიყავით რა შეცდომას უშვებთ. საქართველოს ტურისტული სექტორი ახლა არის გარდატეხის ადგილს. ან ჩვენ გავხდებით იაფიანი ქვეყანა, რომელიც მუდმივად მას ტურიზმზე ორიენტირებული, რომელიც მუდმივად ასეთ სუბსიდირებებით უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ უხარისხო პროდუქტია და რაღაც ეტაპზე ეს პროდუქტი აღარ გახდება აქტუალური, ან ჩვენ რაღაცას ვისწავლით ამ გაკვეთილიდან და თუნდაც ისინი, რომლებიც მარტივს გზებს ეძებდნენ და რაოდენობებზე იყვნენ ორიენტირებული და გაუთვალისწინებდნენ, ანუ მე ვიტყოდი, რომ გაუაზრებლად აქვს თუნდაც ის ცესხები აღებული, ისწავლონ და შემდეგ უკვე იმის მაგურად, რომ რაოდენობაში გაზარდონ, უფრო მრავალფეროვანი და უფრო ვთქვათ ხარისხიანი გახადონ თავის პროდუქტი. და როგორ ფიქრობთ, ღვინის ინდუსტრია მისწავლა, ასე ვთქვათ, რუსული ცალსახად. მე ვიტყვი, რომ ცალსახად ისწავლა, იმიტომ რომ რა ვიცი, ალბათ გახსოვთ კიდევაც ღვინის გზის გაკეთება რომ დაიწყო. მაშინ იშვიათი იყო ხარისხიანი ღვინო და ძირითადი პრობლემა ზუსტად ეს იყო, რომ არ არის ადგილები, სადაც კარგ მომსახურებას მიიღებ, ხარისხიან ღვინოს მიიღებ, ინფორმაციული თვალსაზრისით ღვინის ქვეყანაში ეს ყველაფერი იყო შეუძლებელი. კი. და ეხლა ძალიან პოზიტიური ისა გვაქვს, რა ქვია, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ანუ ესეთ მასიური
გატანა არ იყო, აღარ ხდებოდა ქართული ღვინის. თვითონ ქართველებმა იფიქრეს, რომ შეიძლება არა მარტო ვთქვათ რაოდენობაზე, არამედ ხარისხზე და დამატებით მომსახურებაზე გახდნენ ორიენტირებულები და ეს ტენდენცია არის არა მარტო კახეთში, არამედ აჭარაშიც არაჩვეულებრივი ღვინის მარნებია უკვე, შიდა ქართლი, ქვემო ქართლი, ანუ უკვე ნელ-ნელა ექსპანსია ხდება გეოგრაფიული, რაც მე ძალიან მახარებს. და როგორ ფიქრობ, რამდენად შეცდომაზე ვისწავლეთ ამჯერად ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლები? მე მგონი, რომ განსაკუთრებით სანაპირო ზოლზე ეს საკმაოდ შემაშინებელი იყო ადგილობრივი და კერძო სექტორისთვის, რასაკვირველია რაღაცა პროცენტი ამისგან გამოიტანს, თქვათ საკუთარ აზრიდან გამომდინარე შეცვლის რაღაცას. ის სხვა აზრები, რომ ბათუმი წელს სარიელია, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც არა პირიქით ტურისტებით არის სავსე, მაგრამ სიცარიელის ასე ვთქვათ ფონზე, როცა სასტუმროები ფასებს არ აკლებენ და არანაირი ასე ვთქვათ ლავირება არ ხდება, რაც საფასო პოლიტიკის სპეციალური შემოთავაზებების ამ შემთხვევაში რამდენად რეალური სურათია თუ უბრალოდ არაადეკვატური მენეჯმენტი გვაქვს კრიზისულ მდგომარეობიდან გამოსვლის პირობებში. იცით რა, მე მგონი, რომ ბათუმი შეიძლება ადრე თუ გვიან დაცარიელდეს, მაგრამ არა იმიტომ, რომ რაღაცა კონკრეტული ემბარგო არის, არამედ იმიტომ, რომ არ ხდება დამატებითი მომსახურებების განვითარება. ანუ იქ, როდესაც თქვათ კლიმატურმა პირობებმა ისე შეიძლება ხელი არ შეგიწყოს, როგორც თქვათ სხვა ზღვის კურორტებზე, ანუ სხვა ქვეყნებში, სადაც თქვათ შეიძლება 10 დღეში 8 დღე წვიმდეს და როდესაც იცი რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა ამდენი წელია საქართველოს ტურიზმი ვითარდება, სულ ცოტა რაღაცა 8 დღის განმავლობაში რა დამატებითი შეთავაზება შეიძლება ქონდეს ტურისტს, მინიმუმ ეს მაინც უნდა იყოს განსანიშნავია, რომ ტურისტების დასთან ერთად ასე ვთქვათ ტენდენციების შეცვლა, ადრე თბილისი, ბათუმი იყო მთავარი ტურისტული მიმართულება, დღეს მე მგონი გადანაწილდა და თვითონ რეგიონებს შორისაც კონკურენტუნარიანობა მნიშვნელოვანი გახდა. რასაკვირველია, ანუ ვერ შევადარებ თქვათ 10 წლის, თუნდაც 5 წლის წინანდელ მდგომარეობას. ნელ-ნელა ვითარდება ისეთი ადგილები, სადაც აქამდე წარმოუდგენელი იყო იმაზე ფიქრი, რომ აქ საერთოდ ტურისტი მოვიდოდა და დარჩებოდა. მე ძალიან მიხარია, რომ განსაკუთრებით სწრაფად ვითარდება სოფლებში, სხვადასხვა სოფლებში ლოკაციები და თუნდაც ის რომ აი როგორც ისეთ ლაკმუსის ქაღალდია რა, რას ნიშნავს ხარისხიანი და დამატებითი, ანუ კარგი მომსახურება, როდესაც თუნდაც ისეთ სოფელში მაგალითად როგორც სნო იყო, ან როგორც ჯუთა არის, ხო? როგორც კი რაღაცა მომსახურებას გააჩენ, ეგრევე იწყება მოკლედ ეს როგორც ხო ტურისტული ადგილის განვითარება. ეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა დროის გამოსამწუხაროდ ჩვენ ვერ გავაგზავნებთ საინტერესო საუბარს, თუმცა მომავალ სეზონზე ეს შესაძლებელი იქნება კვლავ. მე გემშვიდობებით უკვე შემდეგ სეზონამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიას და მისტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ნატალია ბახტაძის ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტს მოსმისდობით. ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე.